მოგესალმებით. მთავარი აქცენტებით და ეს შეყოვნება არ არის შემთხვევითი, მართალი გითხრათ, რთული გადაცემაა დღეს ჩემთვის. რო გითხრათ, რომ ძალიან ვერკვევი ამ თემაში მოგატყუებთ, ერთ-ერთი რაშიც ვერკვევი ზუსტად და 100%-ით არის ის, რომ დეკანოზი მამალაძე არის მძევალი. მისი საქმე არის გაჩალიჩებული, მას ჩაუდეს ციანიდი, ის არაფერ კავშირში ამასთან არ არის და დანამდვილებით შემიძლია ვთქვა, რომ ის არის ხელისუფლების და საპატრიარქოს გარკვეული ჯგუფის მძევალი. ეს ვიცი, როგორც მისმა ადვოკატმა და იურისტმა. რაც შეეხება ამ საქმის გაგრძელებებს, რადაც მე ვიხილავ მეუფე იაკობის არ ვიცი რა დავარქვა, განცხადებას, გამოხტომას, ამაზე ვიმსჯელებთ მე და ეკაც და ჩვენი სტუმრებიც. მე ამად ვიხილავ გაგრძელებად და ხელისუფლების გაგრძელება მიმაჩნია ყველაზე უფრო სარისკოდ. მე არაერთგზის ვუთხარი საპატრიარქოსაც იმ ადამიანს, ვინც იყო გამოგზავნილი ჩემთან და ეს იყო უკვე მე ვფიქრობ, რომ ყველა კარტი უნდა გაიხსნას და არ არის დრო რაიმეს დამალვის, უბრალოდ არის რაღაცეების დამალვის დრო, მაგრამ არა იმის, რასაც მე ვლაპარაკობ. ეს იყო მეუფე ზენონი არაჯული და ჩვენ ვისაუბრეთ იმასთან დაკავშირებით, რა არის ჩემთვის ცნობილი ამ საქმიდან და მესაუბრა თუ არა მამალაძე დღეს გახმოვანებულ დეტალებზე, რაღაცა სექსუალური სკანდალის, მამათმავლობის, პედოფილიის და ასე შემდეგ. არა. იყო ჩემი პასუხი, ნამდვილად ჩვენ ამ თემაზე არ გვისაუბრია, მე ვიყავ მისი ადვოკატი და არ ვიბარებდი მისგან აღსარებას და ჩემთვის აბსოლუტურად უინტერესოა მამათმავლობა, პედოფილია და ასე შემდეგ ეკლესიაში. ეს არ არის თემა, რომელსაც მე განვიხილავ ან განვსჯი. ჩემთვის მნიშვნელოვანია პედოფილია დანაშაულია და ცხადია, რომ ეს მნიშვნელოვანია საერო თვალსაზრისით, მაგრამ მამათმავლობას რაც შეეხება და გადაცდომებს რელიგიური კუთხით, ეს ვერ იქნება ჩემთვის საინტერესო და ეს ვერ იქნება ჩემთვის განსჯის ან განხილვის საგანი და თემა და ეს არ იქნება არასდროს განსჯის ჩემთვის როგორც ჟურნალისტი ორივე შემთხვევაში. რატო ამ შემთხვევაში როცა ეკლესიაზე ვლაპარაკობ, იქ არსებული პრობლემებს მედია იხილავს. გადმოვალ მე შენთან ამ თემით, ჩემთვის როგორც ადვოკატისთვის, რომელიც ესაუბრება ბრალდებულს. ჩემთვის იკეტება ნებისმიერი თემა, რომელიც შეიძლება საინტერესო იყოს ჟურნალისტური თვალსაზრისით. თუ ამას სხვა თვალსაზრისით ან სხვა გზებით მოიპოვებს ჩემი მედია, ამის განხილვაზე ჩვენ ვიმსჯელებთ, იმიტომ რომ ეს არ მიმაჩნია ცალსახა საკითხად. მაგრამ ერთმნიშვნელოვნად და ცალსახად მიმაჩნია ის, რომ ეს არის პირველ რიგში საეკლესიო სასამართლოს სინოდის და ასე შემდეგ განსჯის საკითხი. ეს არის ჩემის განცხადება, როგორც მამალაძის ადვოკატის. ამის შემდეგ ჩვენ მქონდა კომუნიკაცია, მე და განსასჯელს, უпростоრეთ უკვე პატიმარს, მე და მის ძმას, ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრეთ და პირველად ჩემს ცხოვრებაში ეს თემა მასთან იქნა განხილული. როგორც კი წამოვიდა დეტალები და სახელები გავაჩერეთ, თორნიკეს შეუძლია ამაზე დანამდვილებით და მიდასტუროს იმედი მაქვს, მაგრამ ძალიან არ მომწონს, რომ ის არ არის დღეს ჩვენთან ეთერში და ორივე ტელეფონი გამორთული აქვს და მთავარი პირობა ჩემი მასთან ურთიერთობის იყო შემდეგი. თუ მას სურს, რომ მე კომუნიკაცია მქონდეს და ბოლომდე დავიცვა უფლებები პატიმრის, დეკანოზი მამალაძის, მაშინ ეს თემა არ უნდა არსებობდეს ჩვენ შორის და არც საზოგადოებრივი განხილვის ეს თემა არ უნდა იყოს. საუბარია მაღალი თანამდებობის პირების, არ ვიცი ამას რა ქვია საპატრიარქოში, საეკლესიო გადაცდომებზე, მოდი რბილად ვთქვათ, რომელსაც არავითარი დადასტურება გარდა თხრობისა, რომელშიც მე ვერ შევიტან ეჭვს და ვერც დავადასტურებ და ვერც დავეთანხმები, გარდა თხრობისა არ არსებობს. და მე არ ვიცი ეს რატომ არის ეკასგან განსხვავებით, პირადად მე სერიოზულად მეპარება ეჭვი, განსხვავებით პედოფილიისგან, რა თქმა უნდა, რომელიც დანაშაულია, საეკლესიო სქესობრივი თუნდაც გადაცდომები, რატომ უნდა იყოს მნიშვნელოვანი განხილვის საგანი.
ეს მე არ ვიცი მართალი გითხრათ, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს მე ჩაკეტილი მაქვს, იმიტომ რომ მე ვიყავი ადვოკატი კონკრეტულ საქმეზე, მე ვფიქრობ, რომ ამ საქმეზე მნიშვნელოვანი რაღაცები გავაკეთე, პირადად ჩემთვის და მე დარწმუნებული ვარ საზოგადოებისთვისაც სრულიად ცალსახაა, რომ ეს კაცი არის მძევალი და მის საქმეზე არაფერი არ მომხდარა, მაგრამ მე არ მინდა, რომ პატიმარი დეკანოზი გახდეს შურისმაძიებელი. და ამ ფორმით დაიწყოს მისი შურისძიება. მე ეს არ მინდა, იმიტომ რომ მე მინდა ის თავისუფლებაზე ვიხილო ისეთი, როგორიც იყო ციხეში შესვლამდე და მე მინდა რომ ყველა ადამიანმა, ვინც მის წინააღმდეგ არათუ შესწოდა ეს საეკლესიო სფეროა, ვინც მის წინააღმდეგ დანაშაული ჩაიდინა, პასუხი აგოს ამ დანაშაულისთვის და მეტი არაფერი. ამიტომ მე პირადად აბსოლუტურად ჩათვალეთ რომ ჩახსნილი ვარ ამ თემას, ვიდრე არ მექნება დასტური დეკანოზის და მისი ძმის მხრიდან, რომ ამ ტიპის ბრალდებები კიდევ ერთხელ ვამბობ, მე არ ვიცი ეს უსაფუძვლოა თუ საფუძვლიანი, მაგრამ უმტკიცებულებო, მხოლოდ თხრობაზე დაფუძნებული არ გამოიწვევს საზოგადოების შოკს, არ გამოიწვევს საზოგადოების და ეკლესიის, რომლის მდგომარეობა მე ძალიან არ მომწონს, მაგრამ მაინც უმართებულ რღვევას და არ გამოიწვევს საზოგადოებრივ დაპირისპირებას, რომლისგანაც იხეირებს ერთადერთი ვინმე. ის, ვინც დღევანდელ მდგომარეობაში ყველაზე უფრო მოგებული შეიძლება დარჩეს, როგორც ეკლესიის გახლეჩვით, ასევე საზოგადოების გახლეჩვით და მის სახელი და გვარია ბიძინა ივანიშვილი და მისი მთავრობა. მე ვფიქრობ, რომ ამ ტიპის ქმედებებით დეკანოზი მამალაძე და მისი ოჯახი ებმება იმ თამაშში, რომელიც შეიძლება აწყობდეს არა ეკლესიის მტრეებს, არა ვინმე პოლიტიკურ ძალას, ერთადერთ ადამიანს, ვინც ანადგურებს ამ ქვეყანაში მიზანმიმართულად ანადგურებს ყველა ავტორიტეტს. საფუძვლიანად გაავტორიტეტებულს თუ უსაფუძვლოდ გაავტორიტეტებულს. ყველას, ვინც შეიძლება რაიმე კონკურენცია გაუწიოს. და ამ ადამიანს, როგორც უკვე გითხარით, აქვს სახელი და გვარი. ეს არის ბიძინა ივანიშვილი. მოგესალმებით, მთავარი აქცენტებით, დღევანდელი ჩვენი განხილვის საგანი, ჩემი და ეკასი იქნება ეკლესიაში მიმდინარე საკითხები, იაკობის განცხადება TV პირველის ეთერში, მადლობა კოლეგებს, ძალიან მნიშვნელოვანი ეთერისთვის და ასევე ჩვენს ეთერში მადლობა ნოდარ მელაძეს. და ჩვენ გვეყოლებიან სტუმრები, რომელსაც მალე წარგინდგენთ, მაგრამ ეხლა დავიწყებთ საუბარს ეკასთან, რომელსაც ძალიან დიდი ხანია მეუფე იაკობი აწუხებს თავის შეტყობინებებით, უკვე ჯერ კიდევ ჩვენი წარსულია არხიდან, რუსთავიორიდან, მაგრამ მაწუხებს არ ჩვენ არის შეთანხმებულად, კი, ეგ წითელი ზღვარიც გადალახა მეუფე ურთიერთობის შეწუხების ჩემი აზრით, მაგრამ ჩვენ აბსოლუტურად ღიად და მიზანმიმართულად არ გამოგვიტანია ეს ყველაფერი საეთეროდ, მაგრამ დღეს უკვე მეუფე იაკობმა, მოდი ასე ვთქვათ, ყველა წითელი ხაზი თავად გადაკვეთა, ამიტომ ეს საკითხი გახდა საჯარო. ეკა მოგესალმები კიდევ ერთხელ. საღამოშიტებისა მევესალმები ჩვენს მაყურებელს, ხო მართლაც საინტერესო. მოკლედ მეუფე იაკობი, ისევე როგორც სხვა მაღალჩინოსნები, ეკლესიის მაღალი იერარქიის წარმომადგენლები, რაც პერიოდის განმავლობაში იყვნენ სრულიად მიუწვდომები, ჩვენ მედიის წარმომადგენლებს არ ჰქონდა საშუალება მათთან ურთიერთობის, უგზავნით ვურეკავდით, უგზავნით შეტყობინებებს, მაგრამ ისინი არ პასუხობდნენ და ბუნებრივია შესაბამისად არც ერთვებოდნენ ჩვენს გადაცემაში, არ მონაწილეობდნენ ჩვენს კითხვის პასუხს არ სცემდნენ. ერთ დღეს მეუფე იაკობი თავად გამოვიდა ჩემთან კონტაქტზე და ამიტომ ჩემთვის არ იყო მოულოდნელი ის, რაც მოვისმინე TV პირველის ეთერში და შემდეგ უკვე ჩვენი არხის ეთერში, ის მუდმივად მირეკავდა, მხოლოდ ის წარმართავდა ამ როდის უნდა დაერეკა და როდის არ უნდა ეპასუხა ჩემს სატელეფონო ზარზე. მე ბუნებრივია როგორც ჟურნალისტ მქონდა ძალიან მაღალი ინტერესი იმის, რომ ის მოსულიყო ჩემთან გადაცემაში და ელაპარაკა იმ პრობლემებზე, რომელსაც ის სატელეფონო საუბრისას მე მიყვებოდა. ეს იყო ჩათვლით ამ ამბებისგან, რა ხდებოდა შიგნით საპატრიარქოში, როგორი დაძაბულობა იყო, რამდენი კლანი უპირისპირდებოდა ერთმანეთს, მაგრამ არასოდეს მე საჯაროდ არ გამომიტანია, მით უმეტეს არ ჩამიწერია, იმიტომ რომ ეს აბსოლუტურად ეწინააღმდეგება ჩემს პროფესიულ ეთიკას, არ მისაუბრია ამაზე ხმამაღლა. ის რაც რაღაც ნაწილი
ნაწილზე თავად ისაუბრა მეუფე იაკობმა, როდესაც გუშინ მან დარეკა, 2 დღის წინ მან შაბხო გუშინ იყო, დარეკა TV პირველის ეთერში. გარდა იმისა, რაც მან მოყვა, ის ასევე ყვებოდა იმაზე, თუ როგორ უნდოდა ხელისუფლებას მეუფე შიოს მოსაყდრეთ დასმა, რომ ეს იყო რუსეთის კაცი, რომ მას ჰქონდა ძალიან სერიოზული დაძაბულობა შიოსთან, ვრცლად მომიყვა მათი ესეთი ურთიერთშეკამათების ეპიზოდით, სადაც ლამის ხელის შეხებამდე მივიდა საქმე, ალბათ ეს მან თვითონ უნდა დაადასტუროს, თუ როდესმე ამის შემდეგ გამოვიდა კონტაქტზე, იმიტომ რომ დღესაც ჰქონდა ძალიან დიდი სურვილი, რომ ის გადაცემაში მოგვეყვანოს, სხვათა შორის გუშინ თავად დამირეკა ჩემი შეტყობინების შემდეგ, შემპირდა რომ გადაცემაში მიიღებდა მონაწილეობას, მაგრამ ის ამ შეპირებებს არ მჯერა, იმიტომ რომ ჩვენი გამოცდილების ჩვენი ურთიერთობები მოულოდნელია რომ არ მოვიდა იაკობისგან სულად გასაგებია რა უნდა თქვას თვითონ რეკავს შენი შეტყობინებების შინაარსი გითხარი მაინტერესებს აი მეუფე შიოსთან მისი ანუ საჯაროდ ილაპარაკოს იმაზე რაც ჩემთვის უთქვამს სატელეფონო რომ მე მგონი დრო არის ასეთი ტიპის საჯაროობის მაგრამ ნუ საჯაროდ ის არის რუსეთის კაცი რომ მისი მოსაყდრეთ ეკლესიაში იყო ძალიან ცუდი ნიშანი რომ მას მოკავშირეები იქ არ აყავს ვრცლად მომიყვა მათი ურთიერთობის შესახებ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ ლამის რაღაცა ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა როგორც მან თავად მოყვა რასაკვირველი აქ მხოლოდ ის არის წყარო და მისი გადამოწმების საშუალება მე მეუფე შიოსთან არ ქონია გარდა ამისა მას შემდეგ საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ ის იყო ძალიან გაბრაზებული გახარიაზე ერთ-ერთი სატელეფონო საუბრის დროს მან მომიყვა თუ როგორ ემუქრებოდა გახარია რომ გაასაჯარავებდა ფარულ ჩანაწერებს რომელიც ჰქონდა იაკობზე და ასევე სხვა პირადი ცხოვრების ჩანაწერები იყო და ის იყო გაცოფებული ამაზე როდესაც ლაპარაკობდა ჩავაზუსტო გახარია დაემუქრა მეუფე იაკობს პირადი ცხოვრების მან ეს სხვათა შორის მისი ხა მოყოლის სტილი უკვე მაყურებელმა იცის როგორ ყვება საკმაოდ აბნეულად ხო აი სწორედ ჩემზე ძალიან მწყობრად მოყვა მაგალითად რომ ჩემს როგორ ესე იგი სექსუალური კონტაქტი მაქვს ჩემს თანამშრომელთან რომელიც წამყვა ქადაგებაში ილაპარაკა ჩემს როგორი ასე ვთქვათ ჰომოსექსუალური ურთიერთობა მაქვს ჩემსავე თანამშრომელთან ძალიან მწყობრად მეუფე იაკობმა ქადაგებაში ორი ქადაგება მომისვა მე არ ვაპირებ მეუფე თქვენ იგივეთი გიპასუხოთ არ ვაპირებ შეურაცხყოფელი ბოდვის გავრცელებას და არ ვაპირებ ავყვე სახელმწიფო აპარატს რომელიც ეხლა თქვენ ამხილეთ სწორედ იმიტომ რომ ზუსტად იცით რომ გადმოსულია თქვენს დანგრევაზე მათ შორის პერსონალურად თქვენი მათ შორის პატრიარქის და მათ შორის სხვა ადამიანების მე არ ვაპირებ ამაში აყოლას პირიქით ვაპირებ ეკლესიის მოკავშირეობას ამ შემთხვევაში იმიტომ რომ ჩემთვის მნიშვნელოვანია რომ ერთი ადამიანი არ იღებდეს ინსტიტუციების განადგურების და დარღვევის შესახებ განსაკუთრებით მრავალსაუკუნეოვან ინსტიტუციებს გულისხმობ განადგურების შესახებ გადაწყვეტილებას აი მე ვაპირებ თქვენს მოკავშირეობას თუ არ შეგრცხვებათ ეს ასე ანამდვილად. აი თქვენ ქადაგებებს ოღონდ ყოველთვის გაჩვენებთ და ყოველთვის კითხავთ, საიდან მოიტანეთ ეს სისულელე და ვინ დაგავალოთ, რომ დამგმოთ ჰომოსექსუალურ კავშირში ჩემს თანამშრომელთან. აი ეს მაინტერესებს ძალიან. აი ამ პასუხს როდის მოვისმენ, ესეც საინტერესოა ჩემთვის. ნახოთ ამ ქადაგებებზე, რომელიც YouTube-ზე დევს, ხო ჩვენს არ ვიგონებ. მოკლედ ეს როგორც ჩანს გახარიასა და იაკობის ურთიერთობები უკვე ძალიან დიდი ხნის წინ დაიძაბა. კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ის ადანაშაულებს გახარიას რომ გახარია აშანტაჟებდა მას რომ შინაგან საქმეთა მინისტრობის პერიოდში მას და რამდენიმე მღვდელმთავარს ამ პირადი სახის ჩანაწერების გამოქვეყნებით. ნუ მაშინ თქვენ შეგიძლიათ წარმოიდგინოთ როგორ შეამკო ჩემთან საუბარში გახარია რომ მას აუცილებლად დაამთავრებდა რომ რუსეთის კაცია შორის მუდმივად აპელირებდა ამაზე რომ შიოც და გახარიაც არის რუსეთის კაცი ამზე ლაპარაკობდა და დიდად ხდებოდა მაგაში ჩემი აზრით მიუხედავად იმისა რომ რასაკვირველია მეუფე იაკობი გვაძლევს იმ ინფორმაციას რაც მისი აზრით მას აწყობს და მისი კუთხიდან დანახულია ეს ინფორმაცია რაც მოგვაწოდა თუმცა ეს იმას არ ნიშნავს რომ ამ ყველაფერს საფუძველი არ აქვს და საბოლოოდ შეგვიძლია რაღაცა კონტურები მოვხაზოთ ჩემი განცხადება მოისმინა მე მჭირდებოდა ამ განცხადების გაკეთება აბსოლუტურად შეგნებულად გავაკეთე ეს განცხადება მე მგონია რომ
კი, მათ შორის ის ადამიანები, ბევრი მათგანი შედის, მე ძალიან ვღელავ ეკლესიის, კი არა, საპატრიარქოს მდგომარეობაზე, მოდი ასე ვთქვათ, რომელმაც ეკლესიის მდგომარეობა შეარყია საქართველოს, ეს ძალიან ცუდია. ძალიან მძიმეა და ეკლესიის ადმინისტრაცია საპატრიარქო და ჩემი აზრით სრულიად კატასტროფულ მდგომარეობაშია, მაგრამ ამას ძალიან სერიოზულად შეეწყო ხელი, რაც შეიძლება მძიმე მდგომარეობა რო შექმნილიყო, კიდევ უფრო მძიმე ვიდრე მთელი ამ წლების განმავლობაში იყო და ჩვენ ვიცით მომხვეჭელობა, ჩვენ ვიცით ფულის დატაცება, ჩვენ ვიცით იძულება, პოლიტიკაში ჩარევა, ზეწოლა, დაწყევლა, ასე შემდეგ ჩვენ ვიცით სრულიად კატასტროფიული ქმედებები ქართული ეკლესიის, ამაზე ვლაპარაკობ, საპატრიარქოს მიერ ასე ვთქვათ, წაქეზებული, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ პირადად ჩემთვის, როგორც ამ ეკლესიის ნაწილისთვის, სხვისთვის შეიძლება სხვანაირად იყოს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს ეკლესია ამის გამო დღეს უნდა დამთავრდეს და აქეთკენ მიდის ყველაფერი, პირადად ჩემი შეფასებით, მე ამას ასე ვხედავ და მე პირადად არ მივესალმები ჩემი დაცვის ქვეშ მყოფის გათავისუფლებასაც კი იმ პირობით, რომ ის ააფეთქებს ეკლესიას და საზოგადოებას საკუთარი განცხადებებით. ყველაფრის ფასად თავისუფლებაც კი არ ღირს, მე ესე მგონია. ნიკა, რა შეეხება მაგ თემას, ხო, ეს რაღაცნაირად ეს ბომბი მზადდება დიდი ხანია მამალაძის წერილის სახით. რა შეეხება ამ ბომბის მზადების არა ვართ მარტო მე და შენ, არის ელისო პილაძეც, ელისო მოგესალმები, რომელიც ჩვენი ასე ვთქვათ თანაწამყვანი იქნება დღეს პრაქტიკულად, რომელიც ასევე ჩართულია ამ ყველაფერში, რომელიც მამა გიორგის დასაცავი აქციების ერთ-ერთი თანამონაწილე იყო, რომელიც აქტიურ კომუნიკაციაშია მამა გიორგისთან, დეკანოს მამალაძესთან, როგორც ჟურნალისტი, ხა მე კი ვიცი ეს ნამდვილად, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი ვისთან რა კომუნიკაციები არსებობს. ელისო, რა არის ეს წერილი და რა უნდა დღეს ეკლესიისგან, სახელმწიფოსგან და ვის უნდა შენი აზრით და მე გადავალთ ისევ მე და ეკა განხილვაზე. ერთადერთი, იცი რა, და ესეც მინდა შენთან განვიხილო. მოკლედ, ჩვენ რაღაცები ვიცით შიგნიდან, უფრო მეტი გავიგეთ დღეს და გუშინ იაკობისგან და რაღაცები ვიცით გარედან, ხო, ციანიძის სკანდალი და რაღაცად მონახაზე რო გავაკეთოთ, რა ხდებოდა ეკლესიის გარშემო, როგორ იყო ჩართული ამაში ივანიშვილის ხელისუფლება და შემდეგ ლოგიკურად გავაგრძელოთ ამ წერილით. ხო, ჩემი აზრით და დაკვირვებით, როგორც დაალაგდა ფაქტები, ნამდვილად იყო, რაზედაც იაკობი ლაპარაკობს, რომ შეხვედრა და მომზადება იმის, რომ პატრიარქი ჩამოშორებოდა თავის თანამდებობას და მის მაგივრად მისი ადგილი დაეკავებინა შიოს. ეს ისტორია მანამდეც ვიცოდით, ჩხარტიშვილის ჩართულობა ამ საქმეში მანამდეც ვიცოდით, რომ შიოს ის ლობირებდა ყოველთვის და ეს ახლა იაკობმა დაადასტურა თავისი მონაყოლით. ეს როდესაც არ გამოვიდა, იმიტომ რომ მთავარი წინაღობა ამ შემთხვევაში იყო მეუფე დიმიტრი, რომელიც განიხილებოდა პატრიარქის მემკვიდრედ და რასაკვირველია პატრიარქი მის მხარეზე იყო, ის იყო მისი ძმისშვილი და ყველა ფიქრობდა, რომ გადაეცემოდა საპატრიარქოს მეუფე დიმიტრის ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მიდიოდა კამპანია ყველა იმპერიის წინააღმდეგ, ვინც სავარაუდოდ შეიძლებოდა ყოფილიყო პატრიარქი. დიმიტრი იყო მაინც ყველაზე დიდი წინაღობა. ამის შემდეგ ციანიძის სკანდალმა რა გააკეთა, ხო, დიმიტრი და მისი ფლანგი მთლიანად გაანეიტრალა, ანუ ამისკენ იყო მიმართული. სკანდალი არ იყო ერთადერთი დაგეგმილი ოპერაცია მეუფე დიმიტრის წინააღმდეგ და ამ დეტალებზეც ვისაუბრებ რასაკვირველია. მაგრამ რაც ვიცით, იმაზე ვილაპარაკოთ. ციანიძის სკანდალის შემდეგ მეუფე დიმიტრის მომავალი პატრიარქობის პერსპექტივა მოისპო, ხო, ის ჩამოშორდა და ვინ მართავს ამ დროს ვის აინტერესებს, ვინ იქნება მომავალი პატრიარქი? არა, ამ შემდეგ შიო დაინიშნა, ხო, თანამოსაყდრე კანონიკური სამართლის დარღვევით არაფერი მსგავსი არ არსებობს. თანამოსაყდრე არ არსებობს. როგორც ამბობენ, მე არა ვარ ამ სპეციალისტი. იაკობი, როგორც მეუფე იაკობი, როგორც დიმიტრის მოწინააღმდეგე ფლანგი, ამ ციანიძის სკანდალის შემდეგ ყველას მოწინააღმდეგე ფლანგია, ისეთი რამე ხდება იქ, რომ ჩვენ ვერ გავიგებთ, მაგრამ მოკლედ როგორც გადავიდეთ რა ფლანგი, არა, საინტერესოა, იმიტომ რომ იაკობი რატო გაბრაზდა. გავიგეთ, რა აზრი გაინტერესებს, რატო გაბრაზდა. გისმენთ ელისო. პირველი ალბათ მაინც უნდა დავიწყო წერილით, რომელზეც საუბარი იყო დასაწყისში და მე მგონია, რომ ყველა მედია საშუალების ხელმძღვანელმა ამ წერილის არსებობის თაობაზე იცის და ასევე იცის მისი შინაარსიც. მათ შორის მეც.
მე არაერთი მცდელობა აქვე მაინტერესებს წერილი იცი შენს და ვიცი მეც რომ ორივე ვიცით დაახლოებით ეს ყველაფერი და არაერთ გზის ამ წერილის გამოქვეყნებაზე მელაპარაკე ჯერ და შენი პოზიცია მაინტერესებს მე ამით დავიწყე და პლუსის რედაქტორი და ყველა ჩემმა ჟურნალისტმა ჩემი პოზიცია იცის ჩვენ ჯგუფში მე ეს დავწერე როდესაც იყო არაერთი მცდელობა არაერთ ჟურნალისტთან მას შემდეგ რაც ჩემგან მიიღეს სრული მდუმარება არა თორნიკესი არა სხვათა შორის არ ვიტყვი საპატრიარქოსთან დაახლოებული პირების მათ შორის და სხვადასხვა ინფორმირებული წყაროების მას შემდეგ რაც ჩემგან ამ წერილის შინაარსის გაგების მერე მიიღეს სრული მდუმარება და ურეაქციობა, იმიტომ რომ მე როგორც გაზეთის რედაქტორი დღეს საჯაროდ და ღიად ვამბობ იმას, რომ კატეგორიულად არ დავბეჭდავ ამ წერილს, არ ვიქნები ინიციატორი მაშინ მოყვანილი ფაქტების გახმაურების და მათ შორის არ ვიქნები ინიციატორი იმ სხვა ფაქტების, რასაც პერიოდულად მაწვდიან და მეუბნებიან, რომ ვიდეო მასალების აქ არ არის მიზანი არ ამართლებს საშუალებებს თუ პირიქით. ხრობითი ფორმა არ არის, მხოლოდ საუბარია იმაზე, რომ გარკვეულ პირებს ქვეყნიდან გატანილი აქვთ ვიდეო მტკიცებულებებიც და არსებობს გარკვეული მზაობა იმისა, რომ ესეც გამოქვეყნდეს, მე ამ პროცესს მთლიანად ვემიჯნები ამ პროცესს, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ მე როგორც ჟურნალისტი პირველი დღიდანვე, როდესაც ციანიდის სკანდალი დაიწყო, ვიყავი ჩართული სწორ მხარეს და ვიცავდი გიორგი მამალაძეს, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ ის არის ხელისუფლების მძევალი და საპატრიარქოს კარის ინტრიგების მსხვერპლი, მე ვიყავი პირველი ადამიანი, რომელმაც თქვა, რომ არის საუბარი, კი ვფიქრობ, საუბარი იმაზე, რომ შორენა თეთრუაშვილის საქმის მასალებით იყო შორენა თეთრუაშვილის ლიკვიდაციაზე საუბარი და არა პატრიარქის და ასე შემდეგ, მაგრამ ჩემთვის ბრძოლის ეს ფორმა არის კატეგორიულად მიუღებელი. ნებისმიერი ადამიანის წინააღმდეგ მე ვიცნობ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, ძალიან მიყვარს მისი უწმინდესობა, მქონდა გარკვეული პერიოდი ციანიდის სკანდალამდე ურთიერთობა და საპატრიარქოში ვიზიტები, ციანიდის სკანდალის მერე და მამა გიორგის მხარეს ჩემი დადგომის მერე საპატრიარქოს კარი ჩემთვის არის დაკეტილი, ამის მიუხედავად მე ამ ფორმით როგორც ჟურნალისტი ამაში მონაწილეობას არ ვიღებ. ერთი შეკითხვა დასრულოს ერთი წამი. მე დავასრულებ აი ძალიან მაინტერესებს ამ ნაწილს, იმიტომ მე და შენ ვიცით რაზე ვლაპარაკობ, მე გავაკეთე ეს განცხადება. შენც აკეთებ ამ განცხადებას. მე მინდა ყველას ძალიან ვთხოვო. ვერავინ ვერ დამასწრებს ვერც მე, ვერც ელისო კილაძეს, გვესმის ჩვენ ორივეს რა არის სკანდალის მასმედიაში. ესმის ეს ნოდრამელაძესაც, ესმის ეს პოსტფაქტუმის პროდიუსერებსაც, გვესმის ეს ჩვენ ყველას, ვინც ამ სტუდიაში ვართ, აი ბიჭების ჩათვლით. არსებობს ფასი, რომლის გადახდა არღის. არსებობს ესეთი ვითარებები, რომელსაც აქვს ფასი, რომლის გადახდა არღის. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მთელი ამ წლების განმავლობაში ზუსტად იმის დანგრევას ვცდილობდი, რაც ახლა შეიძლება ამან გამოიწვიოს, იმ არასწორი მცდარი და ცუდი სისტემის. მაგრამ არსებობს ფასი, რომელიც შეიძლება გადაიხადო არა მხოლოდ ჩვენ, სხვებმა, საზოგადოებამ და ქვეყანამ. მე ვერავისოებს ვერ გასწავლით. მე და ელისო შეგვიძლია მხოლოდ ჩვენი სახელით და ჩვენი მედიის სახელით ვისაუბროთ, მაგრამ ყველას გთხოვთ, რომ ყოველთვის ამ ვითარებაში, ყოველთვის არა, ეს არ არის ჩემი საქმე. ამ ვითარებაში იფიქროთ ფასზე, რომლის გადახდა შეიძლება მოუწიოს ჩვენ საზოგადოებას და ჩვენს ქვეყანას. დიახ, დამიწერია საეკლესიო სკანდალებზე, ჩვენ ვართ ალბათ ავანგარდში და ყველა მასალა, რაც არსებობს, რაც ამ ხელს ამ მანკიერ სისტემას გამოგვიქვეყნებია და მომავალშიც გამოვაქვეყნებთ, მაგრამ აი ამ კონკრეტულ თემებთან დაკავშირებით ჩვენ სრულიად ვემიჯნებით ამ პროცესს, ეს არის ჩემი განცხადება, რომელიც იცის ყველა ჩემმა ჟურნალისტმა და რამდენიმე თვის უკან, როდესაც იყო ამის მცდელობები, ჩვენ ერთად ყველანი შევთანხმდით მთელი ქრონიკული მე მაგას ესეთი კითხვა მე წარმოდიდგენ რატო გამოხდა დღეს შენი მომესიჯე ჯერ ამ თემაზე არა იაკობ ერთი წამი არა იაკობზე მე გადავა ხო წარმოდგენა არა მაქვს მე რა წერილზე ლაპარაკობ არც მის შინაარს არ ვიცნობ უბრალოდ ყურმოყვრით ვიცი არც ეკითხებ ხო მაგრამ ჩვენ ძალიან დიდი ბოდიში ვცხოვრობთ ქვეყანაში რომელიც ანუ
საეკლესიო სკანდალები ყველგან ხდება და ამას საეკლესიო სკანდალები ხდება ყველგან, როცა დასაბუთებულია. მაგას ვამბობ ზუსტად, მე არ არა, ერთი წუთი უნდა დავასრულო. კათოლიკური ეკლესია არაერთ ესეთ სკანდალში არ გახვეულა. ჩილედან დაწყებული, ამერიკით დამთავრებული და იტალიით, შიგნით იტალიაში, ხო? სექსუალური ძალადობა. არ დაუგრებია დარტყმა ქვეყნისთვის და ეს არ ყოფილა სხვა ქვეყნის ინტერესებში. თუ ჩავლაპარაკობ დანაშაულებრივ ფაქტებზე, თუ ჩავლაპარაკობ პედოფილიაზე, თუ ჩვლაპარაკობ სექსუალურ ძალადობაზე, მე წარმოდგენა არ მაქვს, რაზე ლაპარაკობ, მე მხოლოდ კითხვას ვამ. თუ წერილი შეიცავს რაიმე კონკრეტული დანაშაულის ნიშნებს, არის თუ არა მედია, ისევე როგორც დასავლურმა მედიამ გააკეთა ეს კათოლიკურ ეკლესიასთან მიმართებაში, არის თუ არა ვალდებული, რომ ეს გამოძიება დაიწყოს. ნიშნების დაფარვას ვაპირებ თუ ეს განსხვავება მე მკაფიოდ ვთქვი რომ პედოფილიაზე საუბარი მე არ გამიგია და ეს არის დანაშაული და ამის დაფარვა არის დანაშაულის დაფარვა დინდა ეკლესიის წიაღზე იყოს ლაპარაკი და სხვაგან და მუდმივად პროვოცირებდა რომ თუ რამე აქვს გამოვაქვეყნან საპრეზიდენტო მდივანი ჯახმაიძე და სხვები ამ პერიოდულად ჭირდება ეს შენი აზრი და რატომ გამოვიდა იაკობი მოდი ამაზე ვილაპარაკოთ რატომ იმიტომ რომ ცვლილებებს იცით რა მოდით პირდაპირ ვთქვათ საქართველოს საპატრიარქოზე ყველაზე დიდი გავლენა აქვს რუსეთს დღეს და მუდმივად ქონდა ნუ ასე არ მგონია მაგრამ დღეს ერთმნიშვნელოვნად და რასაკვირველია პირველ რიგში ეხა არ ვიქნები ბანალური თუ ვიტყვი რომ სწორედ ისინი ჩქარობენ შეცვალონ საქართველოს პატრიარქი მოსაყდრე შიოთი რას ნიშნავს შეცვალონ საქართველოს პატრიარქი ეს ნიშნავს იმას რომ ერთი რომ ილია მეორე მოხუცდა და შესაძლებელია რომ ის იმ დოზით რუსულ გავლენებს ვერ ატარებს საქართველოს საპატრიარქოში, რა დოზითაც ამას გააკეთებს მეუფეში. მოდი ესე ვთქვათ, ხა ილია მეორე პირადად ჩემთვის. მიუხედავად იმ დამოკიდებულებისა, რაც შეიძლება ვისაუბროთ რუსული გავლენების, უკრაინის არაღიარების, პოლიტიკაში ეკლესიის ჩარევის 2012-მდე და მე უფრო მე არ მგონია რომ ესეთი ქარიზმატული ლიდერი ქართულ ეკლესიას ყოლია. ან შეიძლება ყავდეს. ზუსტად ლოგიკაში მომყვები იმ ლოგიკაზე რაც მე ვთქვი. დიახ, მომყვები ლოგიკაში. მე ასევე არ მგონია, ამას შეიძლება ვიკამათოთ. მე ასევე არ მგონია რომ ილია მეორე არის რუსეთის ინტერესების გამტარებელი ცალსახად. ილია მეორის მე შემიტყვია მასთან საუბარში შიო ერთმნიშვნელოვნად ალფეევი ჩამოსვლის მერე. აბსოლუტურად ესე მგონია. მე შემიტყვია ილია მეორისთვის ლოგიკური განცხადება, რასაც მე ვამბობ, რომ რუსეთის ინტერესებში შედის. ილია მეორის რუსეთის ეშინია, მაგრამ მან იცის რუსული ეკლესიის გავლენის ფასი საქართველოში, როგორ შეუძლია დაანგრიოს რუსულ გავლენებს საქართველოს არა მხოლოდ ეკლესია, არამედ ქვეყანა. მე ასე ვხედავ ამას. რაც შეეხება შიოს, ეს არის ელისო უკაცრავად. ეხლა ეკლესიას მოვთხოვოთ ინფილტრაციის შეჩერება იმ ვითარებაში, როდესაც პრემიერ-მინისტრი ყავს შიო ოღონდ სამოქალაქო, ცოტა უცნაური იქნებოდა. ჩვენ ვერ შევძელით სამოქალაქო პირებმა რუსეთის ინფილტრაციის გაჩერება ჩვენს ქვეყანაში. ვერც არჩევნების გზით, ვერც სამოქალაქო პროტესტის უკაცრავად და ვთხოვთ ეკლესიას რომ ინფილტრაცია შეჩერდეს ძალიან არათანაზომადია ჩვენი დამოკიდებულება იმიტომ რომ ჩვენ თვითონ ვართ უკაცრავად ჩასურილები იგივეში რასაც ვთქვათ ეკლესიას დიდი ბოდიში ესეც უნდა ითქვას რატომ ჩვენ დავსვით კითხვა რატომ აი სწორედ იმიტომ იმ არგუმენტების გამო რაც შენ ჩამოთვალე ილია მეორე რუსეთისთვის დასაყრდენი და მისაღები ქარიზმატული ან გადაწყვეტილებების სწრაფად მიმღები და ასე შემდეგ პირი აღარ არის, ან არ არის და მას ჭირდება რომ საქართველოს პატრიარქი იყოს მაგალითად თანამოსაყდრე შიოს სწრაფად გახდეს და ამის სწრაფი გზა იყო ორი. პირველი ის რომ მას შესთავაზა ვანო ჩხარტიშვილმა და ხა ჩხარტიშვილის რუსულ კავშირებზე ნუ ვილაპარაკებთ პატრიარქს რომ ის გადამდგარიყო და ვანო ჩხარტიშვილი რა მოვლენა კეთდებოდა კიდეც განცხადებები იყო მოლოდინები თქვენ თუ გახსოვთ დეკემბერში გავრცელდა კიდეც ინფორმაცია რომ 25 დეკემბერს იქნებოდა სვეტიცხოველში განცხადება სადაც ილია მეორე გააკეთებდა ამ განცხადებას რომ ის მიდის უკაცრავად ერთი კრუპნით პლანით თუ შეიძლება ბატონო ვანო იქნება საქართველოს შეეშვათ სანამ დრო არის რომ შეძლოთ რომ შეეშვათ. პატრიარქი გადადგეს თემაშიც თუ ხართ უკვე აი ამ ლეველზე უკაცრავად გახვედით თქვენ ვერ დაამთავრებთ თავისუფლებით, იმიტომ რომ ეს არის ძალადობა ამ ქვეყანაზე.
დიდი ბოდიში ან უარყოფა საფუძვლიანი გამოაქვეყნეთ, ან პირდაპირ გეუბნებით. არც ერთ ვითარებაში მე პირადად არა როგორც მედიის წარმომადგენელი, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქე. არც ერთ ვითარებაში, არც ერთ პოლიტიკურ ეგრეთ წოდებულ რასკლადში, რომელსაც თქვენ დღემდე ალაგებთ, ეს სიტყვა არ არის. ცუდი გამოსაყენებელი თქვენთან. არ იქნებით უზრუნველყოფილი თავისუფლებით. პირობას ვდექროთ. ამნისტია ვანო ჩხარტიშვილის, რომელიც თურმე ამ ყველაფერს ალაგებს, რასაც ელისო ამბობს, პატრიარქის საკითხს ხართ. ეს მოლოდინი მარყომი არ მქონდა იმ 25 დეკემბერს ეს მოლოდინი ქონდა თვით ლაშა ჟვანიანსაც კი და ჩვენ ვიცოდით ეს ინფორმაცია ფონი ამისთვის იყო მომზადებული უბრალოდ პატრიარქი გაჯიუტდა და ეხა რა გზები დარჩა ერთი ის გზა რომ ის გადამდგარიყო და მეუფეშიო ხავერდოვნად აერჩიათ საქართველოს პატრიარქის ტახტზე გზა იქნებოდა გახსნილი და მეორე რა რჩება? რჩება ის რომ მოხდეს პატრიარქის სრული დისკრედიტაცია მათ შორის აი ამ წერილის და ამ მასალების გამოქვეყნების გზით და მე მგონია რომ მივდივართ საერთოდ საქართველოს ეკლესიის დაშლამდე და ეს შეიძლება სულაც არ დამთავრდეს პატრიარქის მხოლოდ ჩანაცვლებით და ძალიან დიდ დაპირისპირებაზე ეხლა რა შეეხება მეუფე იაკობს სახელისუფლებო ფლანგი კი რა შეეხება მეუფე იაკობს რომელიც გადააგდეს და მე ვეცდები ეხლა ძალიან მოკლედ შვეცდები აი ეს გზა ვთქვათ არა მოკლედ მე იაკობი რა გამოსვლა ვერ გავიგე რას ნიშნავს ის არის გადაგდებული და ჩამოშორებული ამ პროცესზე პატრიარქობას ელოდა მეუფე იაკობის პატრიარქობა ის იყო არა მხოლოდ მისაღები პირი ხელისუფლებისთვის, არამედ კომუნიკატორი საპატრიარქოსა და ხელისუფლებას შორის. ის მას ხშირად ხედავდნენ მოდულის შენობაში და არაერთ გზის მithkomს და გავიმეორებ, რომ ის იყო გოგაშვილთან ძალიან დაახლოებული პირი და ისინი ხშირად საეკლესიო საკითხებს ერთად წყვეტდნენ. რა უძღოდა წინ ციანიდის სკანდალს და მეუფე დიმიტრის დისკრედიტაციას, რაც ეკამ დღეს უკვე თქვა. პირველი ის რომ დაიწყო ბრძოლა ყველა იმ გავლენიანი ეპისკოპოსის წინააღმდეგ, რომელიც სავარაუდოდ მოიაზრებოდა საქართველოს პატრიარქის ტახტზე. საიდან დაიწყო ეს ბრძოლა? პირველი დაიწყო მეუფე იობის წინააღმდეგ, სრულად მოულოდნელად მეუფე იობს და სინოდმა მიიღო ეს გადაწყვეტილება, გაუყვეს ეპარქია, გაუყვეს ხაშურის და სურამის ეპარქია გამოყვეს და იქ დაინიშნა სოსო გოგაშვილის ცოლის ნათესავი მეუფე სვიმონი ცაკაშვილი ერისკაცობაში, რომლის იღუმენი იყო, რომლის და ეპისკოპოსად აკურთხეს, რომლის ერთადერთი დამსახურება საეკლესიო ცხოვრებაში იყო ის, რომ თურმე ტაძრების რაღაც აღდგენაში მონაწილეობდა. შემდეგი ამბავი, რომელიც ასევე საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ტახტზე გაჩნდა კანდიდატურა მეუფე სერაფიმე ჯოჯოა, რომლის დედა სხვათა შორის აფხაზეთში ცხოვრობს და ამას ძალიან მოკლედ ვიტყვი, იქაც მოხდა საშინელი სკანდალი, გახსოვთ ალბათ სწორედ აი ამ რაღაც სექსუალურ ამბებთან დაკავშირებული და ამასაც ბორჯომზე ვამბობ, ხელმძღვანელობდა პირადად სოსო გოგაშვილის ნათესავი მარინა გოგაშვილის შვილი გიორგი კევლიშვილი, რომელიც იყო სუსის უფროსი, ამის შემდგომ იყო თეოდორე ჭუაჭის სკანდალი, რომელსაც დააბრალეს რომ ერთლარად სახლი იყიდა და ამ შემდეგ რომელიც შემდეგ ტყუილი აღმოჩნდა და მივედით ციანიდის სკანდალამდე. ციანიდის სკანდალამდე მზადდებოდა ორი ვერსია. აი ერთი ციანიდი მამა გიორგის მონაწილეობით და მეორე სხვა ვერსია რომ თითქოს და გარკვეული პირები და მე დავასახელე სახელი და გვარი მე დამიკავშირდა კადრის ოფიცერი თავდაცვის სამინისტროდან ზაზა ქვარაია ეხა უკვე ღიად ვამბობ ამ სახელდაგვარს რომელმაც მითხრა რომ ის აიძულეს წასულიყო მეუფე იაკობთან ჩასულიყო ბოდვეში დაეტოვებია წერილი ასე შემდეგ და ასე შემდეგ პირველი შეხვედრა იყო ძალიან მოულოდნელი ჩემთვის ამ პირთან და რა თქმა უნდა არ მაქვს არანაირი დამადასტურებელი დოკუმენტი მეორე შეხვედრას ჩანაწერი მე მაქვს მოვახერხეთ მთელი და რა მან თქვა რომ ის აიძულეს მიეცა ჩვენება სოსო ოხანაშვილის წინააღმდეგ და ხელი დაედო მისთვის რომ თითქოს და ის ზაზა ქვარაიას რომელთან ერთადაც ოხანაშვილი სხვადასხვა უცხოურ მისიებში მონაწილეობდა როგორც სამხედრო პირი უკვეთავდა მეუფე იაკობის ლიკვიდაციას ეს ავტომატურად ნიშნავდა იმას არ ჭირდებოდა სკანდალი ოხანაშვილის წინააღმდეგ რომელიც იყო პატრიარქის დაცვის უფროსი და ჭირდებოდა მეუფე დიმიტრის სიძე ვის რა ჭირდებოდა ვის უნდა რა უნდოდა მეუფე იაკობი აი მივდივარ აქამდე მეუფე იაკობი ემზადებოდა პატრიარქობისთვის მას ეხმარებოდა ხელისუფლება და გოგაშვილი და ჩამოიშორეს ყველა ეს პირი მათ შორის ციანიდის საქმით მეუფე დიმიტრი ჩამოიშორეს და რატომ ეხლა გამოხდა იაკობი გუში მეუფე იაკობი რომ ვერ გახდებოდა პატრიარქი არავინ მას ეგონა და მასზე არ დადებდა გავიგე ეს ყველაფერი მეუფე იაკობი დღეს არის გადაგდებული ის არის ყველასგან უარყოფილი მე ვიცი დეტალები როგორ ცდილობდა ის
ბიძინა ივანიშვილის დედის გასვენებაში მამუკა ბახტაძეს ხო მარტო ბიძინა ივანიშვილის არა ირაკლი ღარიბაშვილის ციც მათ შორის და მთელი ამ სახელმწიფო ელიტის გოგაშვილის შვილის ნათლია და ასე შემდეგ მან ითხოვა შეხვედრა მამუკა ბახტაძესთან და ბახტაძემ უთხრა უარი შემდეგ ითხოვდა გახარიასთან შეხვედრას და ამოცანა იყო ის რომ აი გარკვეული თემები ყოფილიყო დაბარული და არ ყოფილიყო გარეთ გამოსული მათ შორის გოგაშვილთან დაკავშირებით ის ასევე ჩავიდა ბიძინა ივანიშვილის დედის 40-ზე სადაც ჩემი წყაროს ინფორმაციით პირადად თხოვა ივანიშვილს რომ შეეწყალებინა გოგაშვილი და სხვა ტიპის რაღაცა ამბები და კომუნიკაციები იყო მათ შორის უარის მიღების შემდეგ ის საბოლოოდ დარწმუნდა რომ მას არა მხოლოდ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ტახტისკენ მიმავალი გზა აქვს ჩაკეტილი არამედ რეალურად მარტოა დარჩენილი იმიტომ რომ მე რა ინფორმაციაც ამაქვს გოგაშვილს მხოლოდ პანკისის ხეობის საქმეზე არ დაატარებენ დაკითხვებზე სხვა დაკითხვებზეც დაატარებენ მათ შორის ფინანსურ სკანდალებთან დაკავშირებით და ამის შემდეგ ეს არა ვერ დავანებებ გოგაშვილს თავს ვერ დავანებებ რა უნდა თელისო ჯამი მიხარ ეს არ დამთავრდება არა ბევრი გოგაშვილი იქნება ძალიან სანამ არ დაიჭერენ რა ბევრი გოგაშვილი იმიტომ რომ ის იყო ფაქტობრივი გოგაშვილი იაკობის მიმართულებით ვიღაცა შიოს მიმართულებით ამბავი წავიდეს ილიო მეორე მოვიდეს ვიღაც სხვა მოვიდეს შიო რუსეთს აქვს ეს ინტერესი შიგა ჯგუფებს მოვიდეს ბიძინასი და აღმოჩნდა რომ ბიძინასი უნდა იყოს შიო საბოლოო ჯამში ეს შედუღდა ხო შედუღდა ასე თუმცა ესე ხო უფრო დეტალებში თუ წავალ ხო ამიტომ ვამბობ რომ მონახაზი იყო ის რომ საქართველოს ხელისუფლებას აქვს ერთი და იგივე ამოცანა ამ მოცემულობით ჩაბარდეს ბიძინა ივანიშვილს რა სახელით არ აქვს მნიშვნელობა ხო ეგრეა რომ შიო გახდეს საქართველოს პატრიარქი და ამის შემდეგ მოხდეს ის რაც მოხდება საპატრიარქოს და ხელისუფლების სრული თანხმობა საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ ახლა მე ვეღარ გავიგე მეუფე პეტრეს გაგვაგებინოს უფრო კარგად თუმცა ცოტა ძნელია არა მე ვეღარ გავიგე მეუფე ისიც მოგესალმებით მეუფე რა უნდა კითხოთ აღარც მესმის მართალი გითხრათ რატო არ დაგვანებებს საქართველოს ეკლესიის ადმინისტრაცია მორწმუნეებსაც და არამორწმუნეებსაც ადმინისტრაციას ვეძახი ყველა თანამდებობისთვის რატომ არ დაგვანებებს თავს რატომ არ შეიძლება რომ ჩვენ წმენაში ვიცხოვროთ ან ვიცხოვროთ წმენის მიღმა ისე რომ თავი დაგვანებოს საქართველოს ეკლესიის ადმინისტრაციამ თავისი სინდისის პატიმრებით თავისი სექსუალური სკანდალებით და ურთიერთგარჩევებით გინდა ქონებაზე გინდა თანამდებობაზე აი ეს მინდა კითხოთ მეუფევ როგორც ადამიანს რომელთანაც ადამიანური ურთიერთობები მაკავშირებს პირველ რიგში და პატივისცემა თქვენს მიმართ შეგიძლიათ მითხრათ როგორც ამ ადმინისტრაციის ნაწილმა საღამო მშვიდობის მოგესალმებით კიდევ ერთხელ ჩემ თავს ნამდვილად საღამოშვიდობის მივესალმები ტელემაყურებელს ჩემ თავს ნამდვილად ართვლი თქვენ რასაც გულისხმობთ ადმინისტრაციაში ანუ საქართველოს საპატრიარქოს ადმინისტრაციაში ამის ნაწილად ნამდვილად ართვლი უნებურად ესე გამოდის თანამდებობით თორე მე ნამდვილად არ მიმაჩნია მეუფევ რომ ამ თქვენ მოქმედებთ ამ სტილით უბრალოდ კითხვას ვამ როგორც ადამიანს რომელსაც ეს გაგიგება ახსნა მაინტერესებს ამ ყველაფრის სადამდე რა მიზნით და რა ვითარება მართლა ძალიან მარტივია ახსნა თქვენ ტელევიზიაში ხო გაქვთ თქვენი ადმინისტრაცია კი ბატონო ან როცა ბრძანდებოდით ჩინოვნიკი ადმინისტრაცია ხო ქონდათ ვის მიერ იყო შექმნილი ეს ადმინისტრაცია ჩემს ძალიან მარტივია ამაზე პასუხი ძალიან მარტივია ის ადმინისტრაცია ყავს იმ პიროვნებას რომელიც ესე იგი ანუ პატრიარქს ელაპარაკობს რომელსაც ხელისუფლება მოყვანს ეხა პატრიარქს ესაუბრებით პატრიარქის შექმნილი ადმინისტრაცია გასაგები მე თქვენ გესაუბრები არა პატრიარქს ესაუბრობ უკაცრავად ეს მინდა და მე ამე უცხოს დიახ რა თქმა უნდა ადმინისტრაცია არის შექმნილი პატრიარქის მიერ მართავს ეფექტურად ამ ადმინისტრაციაში თავს გზნობს კომფორტულად ნუ ეხლა რამდენად ეფექტურად იმართება დღეს ჩვენ ხედავთ ამას და ხედავთ საზოგადოება თუ რა უხერხულ მდგომარეობაში ვართ თუმცა ამას მე კრიზისს ვეძახი დაუშვათ და ვაფასებ როგორც კრიზისს საეკლესიო არსებულ მდგომარეობას არა მარტო კრიზისი უწოდეთ თქვენ უწოდეთ რომ დღევანდელი სამარცხვინო ეკლესია სამარცხვინო საპატრიარქო ძალიან კაფიოდ არა ეკლესიას ვერ ვიტყოდი საპატრიარქოს ადმინისტრაციის მისამართვით ნამდვილად ვიტყოდი რომ სამარცხვინო და რატომ არის სამარცხვინო აი ეს გითხარით რა ხდება საერთოდ ეკლესიაში და არის თუ არა ეს იმის ბრალი
რომ წლების განმავლობაში ეკლესია იყო ხელშეუხებელი ინსტიტუტი, ვერავინ ვერ ბედავდა მის გაკრიტიკებას. მათ შორის ჩვენ ერთეული ჟურნალისტები თუ კითხვების დასვას ბედავდით, ვექცეოდით საშინელი ზეწოლის და მათ შორის საზოგადოებრივი ზეწოლის ქვეშ და მივიღეთ თუ ამის ბრალია თუ არა, რომ ის ამ ხელშეუხებლობის, რომ დღეს საპატრიარქოში და ამ წიაღში ხდება საოცარი რაღაცები, რასაც ჩვენ ეხლა ვისმენთ, ხო? არ ვიცი ეს მორალური თვალსაზრისითაც, დანაშაულებრივი თვალსაზრისითაც, სამართლებრივი თვალსაზრისითაც, რა მიიყვანა ეკლესია ანუ როგორც ორგანიზაცია, როგორც ინსტიტუტი იმ მდგომარეობამდე, რომელსაც თქვენ უწოდებთ, არა მხოლოდ თქვენ, სამარცხვინოს. მე ვიტყოდი რამ მიიყვანა, საიდან დავიწყოთ? მოდი დავიწყოთ მე-20 საუკუნის 20-იანი წლებიდან, მაშინ როდესაც წმინდა ამბროსი ამხსარებელი აღესრულა და შემდგომი ეპოქა უკვე დაპირისპირების ეპოქა, კონფრონტაციისა შეიცვალა კონფორმიზმის ეპოქად ეკლესიასა და ხელისუფლებას შორის. და ეკლესიის მაღალი იერარქებიდან ცნობილია ეს ისტორიული ფაქტები, არქივის მასალები, რომ ამბობდნენ ჩვენთვის ყველაფერია მისაღები, რასაც რევოლუცია ითხოვს, რაც სურს რევოლუციას. აი ამის მემკვიდრეობა მეტნაკლებად გაგრძელება დაუშვათ ეს ყველაფერი 60-იანი, 70-იანი, თუ ესე იგი 90-იანი წლებისა. ერთადერთი ვინც შეძლო ხმა აღემაღლებია, გაელაშქრებია და წესრიგი ამ კუთხით მოეთხოვა საეკლესიო სასამართლოს დაარსების ან აღდგენის მიზნით, ანუ ერთადერთი იყო გამოსავალი, ეს იყო პრეზიდენტი, პირველი პრეზიდენტი ბატონი ზვიად გამსახურდია, სულმნათი და ცხოვრებული. აუცილებლად უნდა თქვა, მეუფე, ჩვენ ყველა ვიცით, ბოდიში რომ გეჭრებით, მეუფე. შემდეგ ეპოქა, ბოდიში ზუსტად ერთი წამით ჩაგეჭრებით, მე ილია მეორის შეფასებაზე ვისაუბრე და მიმაჩნია, რომ ძლიერი და ეფექტიანი მმართველი იყო, ვიდრე ის მმართველობას ახორციელებდა, თუმცა ჩვენ გვახსოვს პრობლემები მისი მმართველობის პირადად მე და იცი საზოგადოება მე მივეკუთვნები პირველი პრეზიდენტის ჩემი ოჯახიანად მივეკუთვნები მომხრეების ნაწილს პირადად მე მაშინ ეკლესიის პოზიცია და არც პატრიარქის პოზიცია არ მიმაჩნია ქართული დამოუკიდებლობისთვის სასარგებლოდ და არც საქართველოს სახელმწიფოებრიობისთვის სასარგებლოდ მე ესეთი ხოდიში მე ამას აღარ ვიხილავ კაპიტალისტის უკვე ეფექტიან მმართველობად მართალი გითხრათ მაშინ ის ეფექტიანად შეასრულა ალფეების დავალება მაშინ ის ეფექტიანად ორხმაში არ მესმის ძალიან მაშინის ეფექტიანად მართავდა ეკლესიას, მაგრამ მე არ მიმაჩნია, რომ ეს მძიმე შეცდომებიც უნდა დავივიწყოთ, რომელიც მაშინ ეკლესიამაც და მისმა საჭეთყვაბელმა დაუშვეს და ხელი შეუწყეს ისეთი ადამიანების აღზევებას, რომლებმაც პირველი სახელმწიფოებრიობა დაამხეს და ისეთი ადამიანების აღზევებას, როგორც იყო ჯაბა იოსელიანი, მაგალითად, რომელთან ერთადაც პატრიარქის ფოტოების თავმომწონე რაღაცა გაყოყლოჩინებული ჯაბა იოსელიანის ფოტოები არ იყო ალბათ საუკეთესო რაც შეიძლებოდა მორწმუნეებს ეხილათ და ამის შედეგებსაც ალბათ ვიმკით მე არა ვარ უპირობოდ მხარდამჭერი კი არა და საერთოდ არა ვარ ამ ადმინისტრაციის მხარდამჭერი მე მაქვს საფუძვლიანი და ლეგიტიმური შიშები და მე ვხედავ რომ ამ ადმინისტრაციის სისუსტეებით და ამ ადმინისტრაციის პრობლემებით და პატრიარქის დღევანდელი მდგომარეობითაც კი სარგებლობამ კონკრეტული სახელების და გვარების შეიძლება ბევრად უფრო მძიმე და გამოუსწორებელი და შეუქცევადი პრობლემები მოუტანოს ამჯერად უკვე არა საპატრიარქოს და ადმინისტრაციას, არამედ მრავალსაუკუნოვან ქართულ ეკლესიას. აი ამ მიმართებაში არ დაგიმალავთ ცოტა გავიჭედე მართალი გითხრათ რა თვალსაზრისით უნდა ვისაუბროს, რა მიმართულებით უნდა წავიდე, კარგად არ მესმის. ამაზე მაინტერესებს თქვენი აზრი. რა უფრო მეტი რისკია რისი მხილების დრო არის თუ არა, რომელი წერილი უნდა გამოქვეყნდეს, რა დღის თავისუფლება, ღირსამათ თუ არა, ამაზე რო გვესაუბროთ, მე პირადად მართალ გითხრათ დაბნეული ვარ, არ დაგიმალავთ და თქვენი პოზიციაც მაინტერესებს და ისიც მაინტერესებს, თქვენ ხართ თუ არა დაბნეული იმით, რაც ახლა ხდება. არა, დაბნეული ნამდვილად არა ვარ, მადლობა ღმერთს, რომ ღვთის მადლით, ღვთისმეტყველურად, ესე იგი, ვაფასება მოვლენებს. და როგორია თქვენი შეფასება? ყოველ შემთხვევაში, რაც შეეხება თქვენს ამ პესიმისტურ დამოკიდებულებას, ვიტყოდი, რომ უფალმა გვიხსნას ამ
ნამდვილად დაუშვათ კატასტროფული ხო, მაგრამ გაგრძელებისაგან და გონებასაც ალბათ მე უფებრო ზოგჯერ გავჩუმდეთ, როდესაც ლაპარაკი არხის. გეტყვით. თუ მომისმენთ არა გეტყვით ჩემს აზრს. თქვენი დრო არის ეხლა დრო. საქართველოს რამდენის გნებავთ მე უფე ისაუბრეთ? ორი ჩვენც გაგვაქვიეთ. ორი ესე იგი შემთხვევა, როდესაც ჩვენი სახელმწიფოებრიობა გაძლიერდა და ოქროს ხანას მიაღწია დაცემულმა, დაქუცმაცებულმა, ესე იგი საქართველოს. ეს არის პირველი დავით აღმაშენებლისა, როცა აღმაშენებელ ჭყონდიდელის გზამ, ანუ საეკლესიო რეფორმის გზით, რუისურბნისის კრების მოწვევით, ამ კრების მიერ განწესებებით, რომელიც სავალდებულო იყო რჯულის კანონთან გათანაბრდა და სავალდებულო იყო ყოველი ქართველისათვის დაცვა ამ განწესებისა და ესე იგი ამ გაჯანსაღებულ ეკლესიაზე ფაქტიურად აშენდა სახელმწიფოებრიობა დავითისა და ჭყონდიდელის მიერ. მეორე ვარიანტი არის თამარის ეპოქა, რომელმაც ასევე საეკლესიო კრება მოიწვია და მიმართა კრებას სიტყვებით. დავიწყოთ ხილებით და დაიწყეთ ჩემგან. არც არავინ დაზოგოთ მაღალი ჩინის გამო, პატივისა და გავლენების გამო, ან გვარიშვილების გამო, არც არავინ დაჩაგროთ პატივის არქონის გამო. მაშინ დღევანდელ სიტუაციაში გადმოვიდა. რა უნდა ვამხილოთ დღეს? ხილების დროა თქვენ ამას გვეუბნებთ. რა უნდა ვამხილოთ? რა უნდა ამხილოს უბრალოდ შეგნით საეკლესიო კრებამ? გულისხმობ საეკლესიო დიახ თუ საეკლესიო კრებას არა, საჯარო მხილებაზე ვსაუბრობ. საეკლესიო კრება რა ფორმატია, ესეც არ ვიცი, საჯარო ფორმატია თუ არა მე უფე. საეკლესიო კრება არის დახურული ფორმატი, რა თქმა უნდა და შემდეგ რასაც ჩათვლის ეკლესია თუ კრება საჭიროთ, ის გასაჯაროდება. მე არ ვკითხულობ საეკლესიო ფორმატზე, ეს თქვენი საქმეა, მე უფევ. მე ვკითხულობ საჯარო მხილების ნაწილზე. საეკლესიო რა თქმა უნდა გასაგებია ჩვენთვის, მაგრამ საჯარო მხილებაზე ვკითხულობ. რა თქმა უნდა დაუშვებელია მანამ სანამ პირადად არ მოხდება, ანუ სანამ ეს ინსტანცია სინოდისა არ მოხდება დაუშვათ. მანამ ამაზე მსჯელობაც კი მინდა გითხრათ და გთხოვოთ რომ დაუშვებელია, მაგრამ სინოდის ფორმატში ეს არის აუცილებელი. მე მაგალითად ერთხელ, როდესაც ქვეყნის კრიზისიდან გამოსვლაზე იყო საუბარი, სინოდის ფორმაზე პატრიარქს შევახსენე, რომ დიდუბის ეკლესიაში, ღვთისმშობლის ტაძარში მის მიერ შესრულებული ერთ-ერთ სვეტზე ფრესკა, ანუ პატრიარქის ხატი, ფრესკა თამარ მეფის, წმინდა თამარ მეფის ფრესკის გვერდით. ანუ თანატოლ რანგში და უთხარი, როდესაც თქვენ ძალიან სასოებთ და გიყვართ თამარ მეფე და თქვენი თავი არის გამოსახული თქვენ მიერ თამარ მეფის რანგში, მოდი მიუბაძოთ მეფე თამარს. მიუმართოთ, იგი მოიქცეთ ისევე, სიტყვებით, რომლითაც მიმართა, ესე იგი მან კრებას. დაიწყეთ შემგან. ნუ მან რა თქმა უნდა პასუხი არ გამცა, ერთ-ერთი მღვდელმთავარი გამოესარჩლა, რომელმაც სხვა თემაზე გადაიტანა საუბარი თამარ მეფესთან მიმართებაში. ძალიან კონკრეტული კითხვა. კონტექსტიდან მამალაძის წერილი, რომელიც მე არ ვიცი, მაგრამ იცით თქვენ. რა არიცი ახლა, ყველა მიცის რაზე ლაპარაკი, წაკითხული მე გასაგები ახლა წაკითხული შეიძლება სხვა წამიკითხავ. საჯარო განხილვა ამ წერილის და მუქარები ჩემი დაცვის ქვეშ ყოფის მხრიდან. მე არ მიმაჩნია სწორად და მე არ მიმაჩნია რომ ეს მან უნდა გამოიყენოს ციხიდან გამოსვლის საფასურადაც კი. მე აქვე ვადასტურებ, თქვენ იცით მე უფევ ჩემი პოზიცია, ეს კაცი მიმაჩნია ეკლესიის და სახელმწიფოს საერთო მძევლად და ქართული ეკლესიის და არა მხოლოდ საპატრიარქოს სირცხვილად. იმიტომ რომ ეკლესია როგორც ინსტიტუცია უნდა ერეოდეს საპატრიარქოს თუ ის არის სამარცხვინო საქმიანობაში ჩართული. არ შეიძლება ადმინისტრაცია ერეოდეს ინსტიტუციას, პირიქით ინსტიტუცია უნდა ერეოდეს ადმინისტრაციას. ამიტომ მე მიმაჩნია ეკლესიის სირცხვილად დღეს მე უფე უკაცრავად დეკანოზი მამალაძე, მაგრამ ეს ფასი უნდა გადავიხადოთ ყველამ ეკლესიამაც და საზოგადოებამაც, თუნდაც მისი იქიდან გამოხსნისათვის, რომ გავცელდეს რაღაცა ტიპის წერილი, რომელიც ააფეთქებს საზოგადოებასაც და ეკლესიასაც ჩემი აზრით პირადად. მეც გითხავთ მე უფე, თუ შეიძლება თქვენ და სხვა მეუფეებმაც მიიღეთ ეს წერილი დეკანოზი მამალაძის მიერ და იყო თუ არა მსჯელობა იმაზე, რომ აი რა ფორმით უნდა განხილულიყო ეს წერილი, სინოდზე უნდა განხილულიყო თუ კიდევ უფრო დახურულ ფორმატში სამწუხაროდ ამის შემდგომ ჩვენ ვიცით მხოლოდ ის რომ 4 მეუფე მიიღო და მორჩა ამ წერილზე საუბარი შემდგომ უკვე აღარ ყოფილა საჯარო ფორმატში. მე გეტყვით, როდესაც ეს წერილი მე მომივიდა და ასევე ვიცოდი რომ ჩემს გარდა სამ მღვდელმთავართან იყო
რა თქმა უნდა იყო ძალიან არასასიამოვნო ჩემთვის როგორც მღვდელთავრისათვის დაურეკე ერთ-ერთ მღვდელთავარს ასევე ჩემს მსგავსად ადრესაც რომელიც დაახლოებულია ფაქტიურად საპატრიარქოს ამ ადმინისტრაციას თუ პატრიარქის ამ ჯგუფს წარმოადგენს დაუშვათ დაახლოებულ მღვდელთავარს და უთხარი რომ მე მივიღე წერილი. რა თქმა უნდა მაგ ჩემი შეფასება მე მიმაჩნია რომ მამაო ძალიან ძიმე ფსიქოლოგიურ მდგომარეობაში ესეც დადასტურდა და მამაომ ეს აღიარა და სინამდვილედ გააჩნია ამის გამო. რას გულისხმობდით რომ ძიმე ფსიქოლოგიურ მდგომარეობის გამო შეიძლება იგონებს ამ ფაქტებს ეს მითხარით რა მე უკვე მაინტერესებს აი ეს კომენტარი რას ნიშნავს. არა ნამდვილად ეს მოგონება გამოვრიცხოთ უბრალოდ იყო მამაოს ოდესაც რატო გამოვრიცხოთ მაინტერესებს. მუხლი შეუცვალეს არა ну მე ვიღებ ამ პასუხისგებლობას რომ ნამდვილად დარწმუნებული ვარ რომ მამაოს მოსაგონი აქ არაფერი არ არის და ამას მე სწორად გამიგეთ ბოდიშ გიხდით მე კითხვებს ისეც დაგისვამთ რომელიც მნიშვნელოვანია ჩვენთვის როგორც პასუხი და საზოგადოებისთვისაც ანუ მოგონებას და შეთქმულებას გამოიწვია ანუ ყველაფერი რაც წერია თქვენ გჯერათ გჯერათ ამ წერილში რაც არის ნაწილზე მითხარით იმიტომ რომ საჯარო გამოყენებაზეა საუბარი თქვენ საუბრობთ საეკლესიო კრებაზე განხილვაზე. შევაფასოთ ორივე თუ შეიძლება. თუ დამა მე გეტყვით მე მღვდელთავარს უთხარი რომ იქნებ მამაო არის მიტოვებული საპატიმროში უკვე ეს ის პერიოდი იყო როცა სასრულო პირებზეც იყო აკრძალვა. მე მათ შორის არ შემიშვეს იყო აკრძალვა. რა თქმა უნდა ის იყო უკანონო დასჯილით ან ორი სასჯილით ჯულის კანონი დაირღვა. ანუ პირველი სასჯილი რომ შეუჩერეს სახურება და მეორე რომ უზიარებლობა არ იყოს სწორი ესე იგი კანონიკური სამართლის მიხედვით ადამიანი ჯერ უნდა განკვეთოს სასულო პირი ერისკაცობამდე და თუ ის ერისკაცობაში ჩაიდენს დანაშაულს, შემდეგ უნდა დასაჯო უზიარებლობით. ანუ სრული, ესე იგი, ულმობელი ყველანაირი კანონის დარღვევით იყო ესე იგი მოქმედება მამაოს წინააღმდეგ და მისი დისკრედიტაციასა და ფსიქოლოგიურად ასევე შესარყევად ესე ვთქვათ. და მე უთხარი ურჩიე რომ იქნებ სასულო პირი შევიდეს ან ვინმე ან დავსხდეთ და მოვილაპარაკოთ რომ გამოსავალი მოდი დავეხმაროთ რომ ეკლესია არ აღმოჩნდეს დარტყმის ქვეშ. თავიდანვე ამას ვამბობდი, როდესაც ჩამოვიდნენ გერმანიიდან, რომ გამოვიყვანოთ მამაო ციხიდან და კანონიკური სამართლის ნორმებში შიგნით სინოდმა გადავწყვიტოთ თუ რამე. კანონიკური სამართლის მიხედვით ასევე უნდა ჯერ საეკლესიო სასამართლომ გამოიტანოს განაჩენი და დასაჯოს ადამიანი დამნაშავე და თუ გადაწყვიტავს შემდეგ საეკლესიო სასამართლო, მას შეუძლია გადასცეს საერო სასამართლოს. ეს არის რჯულის კანონი. ვალდებული ვართ რომ ესე ვიმოქმედოთ. მე შევთავაზე, მაგრამ ამის პასუხად მივიღე, რასაც დღეს ახლა ნომერი 2 გამეორება მოყვა ეპისკოპოსის მხრიდან, რომ გამოვიდა საპატრიარქოს იურისტი, ერთ-ერთი უხსენებელი და ესე იგი თქვა, რომ მეუფე პეტრე აპირებს პატრიარქის მოკვდინებას და რაღაც კონსტანტინოპოლიზაციას და ასე შემდეგ. ანუ დაიწყო ჩემი დისკრედიტაცია. გახსოვთ ეს თემა და თქვენც იყავით აქტიური ამ კუთხით მხარდაჭერი და მე მადლიერებით მახსენდება ეს პერიოდი მედიის მხარდაჭერა. ყოველთვის ვიქნებით მეუფე, იმიტომ რომ თქვენ იბრძოდით და ბოდიში ერთი წამით ყოველთვის ვიქნებით მეუფე, იმიტომ რომ ერთადერთი ადამიანი იყავით, ვინც მოკავშირეობდა საერო მხარდამჭერებთან დეკანოზის და იმ მხარდამჭერებთან, ვინც ზუსტად ვიცოდით და დღემდე ვიცით, რომ ეს კაცი არის მძევალი ეკლესიის, არ ვამბობ ადმინისტრაციის, სწორედ რომ ეკლესიის და ქართული ხელისუფლების. ეს კაცი არის ორმაგი მძევალი, მაგრამ მისი გამოხსნის ფასიც ხო უნდა გავაცნობიეროთ. მე მესმის, ეხლავე ქალბატონელისოს მივცემ კითხვისთვის ხმას, მე მესმის, რასაც თქვენ ამბობთ, მაგრამ პოზიცია დღევანდელი განსხვავდება იმისგან, რასაც თქვენ ამბობთ. თქვენი კი არა, დეკანოზის და მისი მხარის საჯარო მხილებაზე. როგორ დეკანოს პირდაპირ წერილი აქვს, ახლა მე შეგაწყვეტინებთ რა. დეკანოს პირდაპირ ისიც კი ითხოვა ამ პრეზიდენტისაგან შეწყალება არ მინდა და არ ვითხოვ არაფერს. მეტი რა გააკეთოს. რა გაცხადებების განცხადება წერილების გაგზავნა მედიისთვის მეუფე ვარი გამოქვეყნება ამ პოზიციით. ითმეს ამ მოწამეობას დავრდომილი სამი შვილის მამა, ასეთი მძიმე შეურაცხყოფელი ბრალდებები. სრულიად გეთანხმებით. ყველაფერს ითმეს, მეტი რა გააკეთოს, პარალიზებული. სრულიად გეთანხმებით, მეუფე ხო ითხოვდა ეს მისთვის ახალი არ არის. ნიკოლოზ მომისმინეთ დამამთავრებით. ახალს არაფერს არ ამბობს. მამა გიორგი ჯერ კიდე ციანიდამდე, რასაც მოყვა ფაქტიურად ციანიდი, ითხოვდა, რომ წამსგარიყო სინოდის წინაშე, რათა ესე იგი ესაუბრა მღვდელთავრები წმინდა სინოდის სრული შემადგენლობა საპატრიარქოსთან დაახლოებული დაუშვათ თუ იქ ახლოს მყოფი
უშუალო გარემოცვისაგან განსხვავებით, რომ წმინდა სინოდის სრული შემადგენლობა ჩაეყენებია საქმის კურსში, თუ რა უბედურ დღეშია, რა დარღვევებია, კორუფციული, ფინანსური, ქონებრივი, თუ ასევე ზნეობრივი. ეს მისთვის ახალი არ არის. ამას მამაო ითხოვდა ციანიდის სკანდალამდე. მას ეუბნებოდნენ, რომ კი, მოითმინე, მხარს გიჭერთ, ესე იგი აუცილებლად წარდგების სინოდის წინაშე. მე მახსოვს, რომ უნდა წარდგარიყო, მერე უცებ ესე იგი დღის წესრიგიდან მოიხსნა მამაოს სინოდში წარდგენა და მერე იყო მუქარები, მერე იყო ბოდბის განცხადებები და მერე მას მოყვა ციანიდი. აქედან გამომდინარე ძალიან ესე იგი თვალნათელია თუ რასთან გვაქვს საქმე. მეუღეო, თუ შეიძლება ერთ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით ცოტა უფრო მეტი დეტალის მოსმენა მინდა. თქვენ ერთ-ერთ ეთერში ბრძანეთ ვანო პავლეაშვილთან ინტერვიუში უბრალოდ რომ ბიძინა ივანიშვილთან ორივე შეხვედრაზე საუბარი იყო მამა გიორგი მამალაძის შეწყალებაზე და ის პრაქტიკულად დაგეთანხმათ, რომ დიახ, დეკანოზი უნდა იქნა შეწყალებული. ამის შემდეგ ჩვენ ყველა მივიღეთ გარკვეული თხოვნები დეკანოზის ადვოკატებმაც, მათ შორის და იმ პირებმაც, ვინც აქტიურად ვიყავით ჩართულები, რომ მარიამობამდე მაინც თავი შეგვეკავებინა გარკვეული აქტიურობისგან, საჯარო განცხადებებისგან და მარიამობისთვის ყველანი ველოდით, რომ საქართველოს პრეზიდენტი შეიწყალებდა მამა გიორგი მამალაძეს. ხომ არ იცით რა მოხდა? და რატომ აღარ მოხდა ამ თემის განგზობა და რატომ არ გაათავისუფლეს მამა გიორგი? ან ხომ არ უკავშირდება ეს სწორედ იმას ადამდეს დღეს მივედით, რომ ის მიეყვანათ იმ ზომამდე, რომ მედიისთვის გამოეგზავნა ეს წერილები და საბოლოო ჯამში ჩვენ ყველამ ვიცით, რაც მოყვება ამ მასალების თუნდაც თხრობითი ფორმით გასაჯაროება. ეს პირობა დაირღვა, ნამდვილად ხელისუფლებას ჰქონდა განწყობა და დარწმუნებულიც კი იყო ამაში, რომ პატარა ტაიმაუტი, ანუ უნდა ჩამცხრალიყო ეს მღელვარება საპატრიარქოს კართან, კარვის გაშლა და შემდეგ ესე იგი საზოგადოებრივი მღელვარება, რომ თითქოს ზეწოლის გამო, რა თქმა უნდა, ამასაც ესეც ვერ უძლებს ვერანაირ კრიტიკას, თუ მიგაჩნია, რომ მართალ სწორ საქმეს აკეთებ წინაშე ღვთისა, მაშინ რატო ფარისევლობ, რომ ადამიანები რას იფიქრებენ? განდა ქრისტე ღმერთი ან იოანე ნათლისმცემელი ან სხვა ნებისმიერი წმინდა მამა იმას ფიქრობდა, რომ რას იფიქრებენ ჩემზე ადამიანები, რომ რატო გააკეთე მართალი საქმე, რომ პატიმარი გაამთავისუფლო ციხე და მე მგონია, რომ ჩვენ ესე იგი გადაწყვეტილებას დავამთავრებ, მიღებული იყო. ჩვენ ახლა ხო სახელმწიფოსაც ხო საზოგადოება როგორ წარმოგიდგენიათ ამ წერილის საჯარო მე სრულიად ჩემი საქმეც არ არის რომ თქვენ ეჭვიშებით ანუ ახლა სინოდში ეს უნდა იქნას განხილული თუ არა მე ეს არ მესმის და ყველაფერში გეთანხმებით რასაც ამბობთ ეს არ ვიცი მე დავამთავრებ ქალბატონი ელისეს შეკითხვას დავამთავრებ ბოლომდე გავცემ პასუხს ესე იგი საპატრიარქო მოითხოვა ფაქტიურად საპროცესო გარიგება დავარქვიმე საპატრიარქომ საკუთარი ტექსტი ნუ მამაოს უნდა წერილი დაეწერა და დაწერა კიდეც რომ ის თუ ვინმე დააბრკოლა რა თქმა უნდა შეცდომა დაუშვა თავისი გამოცდილები და ასე შემდეგ რომ აგენტ პროვოკატორის პროვოკაციას წამოეგო და ასე შემდეგ რომ ადამიანების საზოგადოება დააბრკოლა და სხვა უამრავი და ითხოვდა ესე იგი თავისი ოჯახს რომ დაბრუნებოდა და მას უფლება მისცემოდა რომ სინოდის წინაშე წარმდგარიყო ძალიან მოკლედ და ცინანული გამოეყედა საპატრიარქომ შეადგინა საკუთარი წერილი და შესთავაზა მამაოს რომ აი ამ ტექსტის მხოლოდ ფონზე მოხდებოდა შემდგომლობის განთავისუფლება ამას რაზე ვლაპარაკო ამას არავინ არ მიუღებელი მე ვცე 3 თუ 4 დარჩეთ ეკლესიაში ვინც ამაზე ხმამაღლა საუბრობთ მე კიდევ ერთხელ ვამბობ თქვენ კი მისწორებთ რომ ეკლესია არა და ადმინისტრაციაო მაგრამ ეს ის შემთხვევაა როცა ადმინისტრაციამ შთანთქა ინსტიტუცია არ მეთანხმებით სამნი საუბრობთ მხოლოდ ეკლესიის სახელით სწორად ეს არ ნიშნავს რომ ეკლესია სწორ პოზიციაზეა არ მეთანხმებით მე უკვე იმაში რომ ეკლესია არის დიახაც ეკლესიის სირცხველია ეს კაცი აბა სად არიან შვები როცა მეორე მოსვლამდე ბჭენი ჯოჯოხეთისანი და ჯოჯოხეთის მსახურნი და წარმომადგენლები და ჭინკები ვერას დააკლებენ რა თქმა უნდა არის ბრძოლა ეს არის მებრძოლი ეკლესია რა ვიცი ჩვენ მეუფე რა ვიცი ჩვენ რომ მეუფე პეტრესთან მეუფე პეტრეს პოზიციაზეა დღეს ეკლესიის უმრავლესობა და არა მისი ადმინისტრაცია საიდან უნდა გავიგოთ ზედმეტი წარმოდგენა საკუთარ თავზე ნამდვილად საიდან უნდა გავიგოთ საიდან უნდა მიცოდეთ
სინდისის ხმას დაუჯეროთ, ჩავიხედოთ და მეტნაკლებად ესე იგი ღმერთი მოგცემს არჩევანის უფლებას დაუშვათ. ეს ერთადერთი შემიძლია გირჩიოთ ამ შემთხვევაში. მოდით კონკრეტულ თემებზე ველაპარაკოთ. სინოდის ხდომას რატომ არ იწვევენ და რატომ არის ამდენი ხანი სინოდის ხდომის გარეშე? ახსოვს ბოლო პერიოდს, რომ ამ ასეთი დიდი დრო გასულ, ანუ ასეთი დიდი შუალედი ყოფილიყო სინოდის ხდომებს შორის. ან ეხლა, როდესაც არის საშინელი კრიზისი, როდესაც ყველა შიგნიდანაც ლაპარაკობთ, ყველა ლაპარაკობს ამ კრიზისზე, ლაპარაკობს სინოდის ხდომის მოწვევის აუცილებლობაზე, შეიკრიბება თუ არა თქვენი მოლოდინი სინოდი ამ დღეებში და ის განიხილავს თუ არა ამ საქმეს და რაც თავარია, უნდა განიხილოს თუ არა მან, სანამ მედიაში გამოჟონავს მამალაძის წერილი, იმიტომ რომ ის ერთ დღეს მედიაში აუცილებლად გაჟონავს. დღეს არა ხვალ არა ზეგ, აუცილებლად მოხდება საბოლოო ჯამში. კარგით, თუ პასუხს დამასლით კარგი იქნება. მამაოს რაც შეეხება წერილს, მამაო ითხოვს სინოდში წარდგომას, ან თავისი წერილის წაკითხვას. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მე ვფიქრობ, რომ ეს გამონაკლისის სახით ხელისუფლებამ შეიძლება დაუშვას, რომ გამოიყვანოს საპატიმროდან იმისათვის, რომ დაუშვათ სარეცელით მიიყვანოს წმინდა სინოდის თომაზე. იქნება საუკეთესო ვარიანტი, რა თქმა უნდა, თუმცა ამას მოწინააღმდეგეთა ძალიან დიდი ჯგუფი ეყოლება საპატრიარქოში. რაც შეეხება სინოდი რატო არ იკრიბება, რა თქმა უნდა, ამ შეკითხვის ადრესატი არის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, რომელსაც დღევანდელი მართვა გამგეობის დებულების თანახმად, რა თქმა უნდა, მე ვაღიარებ, რომ ხარვეზია უკვე დღევანდელმა მოვლენებაც ეს დაგვანახა, მხოლოდ მას აქვს სინოდის მოწვევის უფლება როგორც თავმჯდომარეს. ნუ გამონაკლისი არის, რომ იწვევს მოსაყდრე, მაგრამ მოსაყდრე იწვევს პატრიარქის არარსებობის შემთხვევაში, ან როცა ის არის უუნარო და ვერ მართავს. აი ეს ორი შემთხვევა მხოლოდ. მე დავინტერესდი ვინაიდან ესეთ ფაქტი დამამთავრებელი. ნუ დებულების თანახმად მე გეუბნებით, რომ პატრიარქს მხოლოდ აქვს უფლება, რომ მოიწვიოს. სხვა მართლმადიდებელ ეკლესიებში მე დავინტერესდი სერბეთში, რუმინეთში და ასე შემდეგ, მაგალითად არის დებულების თანახმად წმინდა სინოდის 1/3-ს თუ წერილობით მიმართავენ სინოდის თავმჯდომარეს, აქვს უფლება, რომ 1/3-ის მოთხოვნით შეიკრიბოს სინოდის ხდომა. მიმაჩნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი და გადმოსატანი სამაგალითოა ეს შემთხვევა და როდესაც შეიკრიბება და ხარვეზებზე ვიმსჯელებთ დებულებისა, რა თქმა უნდა ესე იგი გამოსწორდეს ეს ხარვეზი. მეუფე პეტრე, დღეს რეალურად პატრიარქი არის თუ არა იმ მდგომარეობაში, რომ მან მართოს საპატრიარქო? თუ არ არის, მაშინ ვინ მართავს საპატრიარქოს? შეიძლება გადავრეკოთ თუ შეიძლება და შემოვიდეთ უკან. მე ძალიან დიდ ბოდიში ხარ მაყურებელსაც აცალეთ ლაპარაკი, არა ბატონებო, ვერ ვაცლი ლაპარაკს ვერც ერთ რესპონდენტს, როცა მიმაჩნია, რომ იქითკენ მიდის, რომელიც რაც არ არის საინტერესო განხილვისთვის და ამას მე ვწყვეტ აქ და არა თქვენ მაყურებლებო, ერთი წამით, მეორე. თამარის ეპოქაზე მსჯელობა და სინოდის წინაპირობები ისტორიული მე არ მაინტერესებს. აბსოლუტურად კონკრეტულ ვითარებაში ვართ, როცა შეიძლება აფეთქება აღმოჩნდეს ხვალ. საქართველოს საპატრიარქოში ძველი გვარდია, როგორც მათ განცხადება გააკეთეს, რომ პატრიარქის გვერდით არის ძველი გვარდია და ეს ძველი გვარდია რეალურად არის კაგებეს და გრუს ძალიან სტაჟიანი და გავლენიანი ადამიანები, ისინი დღესაც ჩემ პოზიცია. ხო, გადაცემის პოზიცია არ არის, ელისის პოზიცია, რო არ გავიწყდეთ. და ისინი რეალურად დღესაც მუშაობენ, რომ ეს სიტუაცია გამოიყენონ იმისთვის, რომ საკუთარი პოზიციები უნდა რომ პატრიარქი წავიდეს. უნდა თავთავისი გავლენები გააძლიეროს და ყველა მხარეს უნდა რომ პატრიარქი წავიდეს. და მეტიც, აი რუსულ ძალებს, არა, მე უფე ავამთავრებ და მოგეთხოვთ. არა, მე მინდა რომ მე უფე პეტრე სანამ ჩაერთვება, მან ეს ინფორმაცია იცოდეს, რომელიც მე დღეს და აი გადაცემაში მოსვლამდე მომაწოდეს, რომ რას ამზადებს ეს ჯგუფი, ასე ვთქვათ, ძველი გვარდია. ისინი ცდილობენ შექმნილი სიტუაცია გამოიყენონ იმ პროქართული მეუფეების წინააღმდეგ და იაკობთან ერთად და მიდის მსჯელობა ამაზე დაბეჯითებით გეუბნებით წყაროს, რომელმაც ეს ინფორმაცია მომაწოდა ვენდობი, მიდის მსჯელობა იმაზე, რომ გამოიყენონ შექმნილი კრიზისი იმისათვის, რომ მეუფე იაკობთან ერთად სინოდში ისინი არიან უმრავლესობაში, იაკობთან ერთად საეკლესიო ხარისხი ჩამოართვან და დასაჯონ მეუფე პეტრე და მეუფე გრიგოლი. და სრული მონოპოლია მოიპოვონ, ხმის ამომღებიც კი არავინ აღარ დარჩეს
საპატრიარქოს შიგნით და სრული მონოპოლია მიიღოს. მეუფე პეტრე გყავს და კითხვა დავსვი და ამ კითხვაზე მაინტერესებს ნიკა პასუხი. მეუფე პეტრე, ისევ ტექნიკური პრობლემა მოვაგვარეთ, ისევ გესმით ჩვენი. მეუფე პეტრე. მე გკითხეთ, არ ვიცი, გესმოდათ თუ არა იმ მომენტში, დღეს პატრიარქი არის თუ არა ფიზიკურად იმ მდგომარეობაში, რომ საპატრიარქო მართოს და თუ ის ვერ მართავს, ის არ არის იმ ფიზიკურ კონდიციაში, რომ ეს შეძლოს, ვინ მართავს, ვინ არის დღეს საპატრიარქოში წამყვანი ფიგურა, ვინც წყვეტს სინოდი როდის უნდა მოიწვიონ, რა თემებზე უნდა იმსჯელონ სინოდზე და ასე შემდეგ. ნუ ხა საჯაროდ და ეთერში ამაზე საუბარს და ჩემი ვარაუდების გამოთქვისაგან ნამდვილად თავს შევიკავებ, მაგრამ ფაქტიურად ის რომ პრობლემურ მდგომარეობაში ვართ და ის რომ რჯულის კანონი დარღვეულია, რომ წარმოიდგინეთ, აი საპარლამენტო საგაზაფხულო სესია რო არ მოწვეულიყო და არ ემსჯელა, ან საშემოდგომო დაუშვათ. ან მთავრობის ხდომები არ იმართებოდეს კვირეები ან თვეები. დაახლოებით აი ესეთია რომ საგაზაფხულო რჯულის კანონის თანახმად ხო წელიწადში ორჯერ უნდა იქნეს მოწვეული, საგაზაფხულო უნდა ყოფილიყო, ესე იგი სულთმოფენობის მეოთხე კვირას, ანუ ივნისის ბოლოს და 25 ოქტომბერს ახალი სტილით, ანუ გუშინ წინ მეორეს ხდომა. არც ერთი ჯერ არ ჩატარებულა. რა თქმა უნდა, ეს უკვე არის პრობლემა. მეტყოლებს აშკარად, რომ გვაქვს პრობლემა. ეკლესიის ავტოკეფალიას აღდგენა. მე მინდა გითხრათ ასევე, სინოდის ხდომა ფაქტურად ძალიან არ ესმის. თუ შეიძლება არ ესმის. დიახ, მანკიერი ტრადიცია ჩვენთან რომ ესეც გამოსასწორებელია, რომ სინოდი იკრიბება შეკრებისათვის, ფაქტობრივად 2-3 საათში მთავრდება ხდომა, წესით უნდა შეიკრიბოს, რეგლამენტი შედგეს და დღეები, კვირეები უნდა გაგრძელდეს, ანუ მანამ სანამ არ ამოიწურება ყველა საკითხი. წარმოიდგინეთ, რამდენი საჭიროებო, რამდენი პრობლემური საკითხია დაგროვილი, თუნდაც თქვენ რამდენი გაქვთ საზოგადოება, რომლითაც არის დაინტერესებული წლის განმავლობაში 2018 წლის შემდეგ რამდენი საკითხია გადასაწყვეტი და ჯერ არც ერთისთვის არ გვიმჯელია. ეს რა თქმა უნდა არის პრობლემა. მოდიში, მე საერო საკითხებზე უნდა დავბრუნდე. მე მართალი გითხრათ, ჩემი თანაწამყვანისგან და სტუმრისგან განსხვავებით, საერთოდ არ მაღებებს ეკლესიაში სინოდალურ საკითხებს როგორ გადაწყვეტს. ეგ არის თქვენი საქმე და ეს მონდობილი გვაქვს ჩვენ და იმიტომაც არა ვართ სასულიერო პირები, არა ვართ შემოადგენელი ნაწილი ეკლესიის გეთანხმებით და ეს მონდობილია თქვენზე და უნდა მოახერხოთ ამის ისე გაკეთება, რომ ჩვენზე ამან სკანდალური თავისმოყოვის ფორმა არ მიიღოს. მე ასე მგონია, ამავდროულად ამ ქვეყანაში ცხოვრობენ ადამიანები, ვინც არ არის ამ რწმენაში და საერთოდ არანაირ რწმენაში არ არის შეიძლება და არ შეიძლება მათზეც გადადიოდეს ეს ყველაფერი. ამიტომ მე ერთადერთი შეკითხვა მაქვს. დღეს თუ გუშინ იაკობის ტექსტების შემდეგ, დღეს მამალაძის განცხადების შემდეგ, სადაც ის ვერ დაგეთანხმებით, რომ ეკლესიას მოუწოდებს, იბარებს ჟურნალისტებს მათთვის რაღაცის გასანდობად. ამ ყველაფრის ფონზე რა უნდა მოხდეს საჯარო ცხოვრების ნაწილში, ეს მინდა კითხოთ და რა არის გამოსავალი. გავიგეთ საეკლესიო ცხოვრების ნაწილში ამას როგორ ხედავთ. ჩვენ საჯარო პირები ვართ და საჯარო ცხოვრების ნაწილი. პირადად მე ჩემი თანაწამყვანისგან განსხვავებით უფრო მეტად მაინტერესებს ამ შემთხვევაში და ეს უნდა კითხოთ. საჯარო ცხოვრებაში როგორ უნდა ავირიდოთ თავიდან ეს ყველაფერი, რაცაც იაკობმა ისაუბრა, თქვენც მიგაყოლათ, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი იყო პირველი ნაწილი და რაზეც საუბრობს უკვე დეკანოზი მამალაძე, რომელიც იბარებს პრესას რაღაცის გასანდობად, მე არ ვიცი რის, თუმცა ეჭვი მაქვს. აქედან როგორ გამოვდივართ თქვენი აზრით? ესე შევაბრუნებდი შეკითხვას, აი უფრო გასაგები რომ იყოს ჩვენი მსჯელობა და ჩემი პასუხი. აი თქვენ როგორ სამართალმცოდნეს, როდის გამოდის დაპირისპირება, გაუგებრობა, პრობლემური საკითხები ქუჩაში როდის გამოდის, როდის ირკვევა, როდესაც ესე იგი მოწოდების სიმაღლეზე როცა სამართალი არ გვაქვს. როცა ინსტიტუცია არ მუშაობს. მორჩა. არც ერთი, არც საერო და არც საეკლესიო ამ შემთხვევაში. ეს საკითხები, დიახ, საეკლესიო საკითხები უნდა გადაწყდეს სინოდში კრებსითად, ნებისმიერ აქტუალურ თემას საზოგადოების მხრიდან ინტერესის საგანი, რომელიც წარმოადგენს, უნდა გაეცეს სინოდალურ დონეზე პასუხი და არა საპატრიარქოს რაღაცა უხერხული მართლა და ძალიან ხშირად სამარცხვინო განცხადებებით. ანუ ეს არის რა თქმა უნდა გამოსავალი, რომ ფიქრებებოდეთ ხშირად არა თუ წელიწადში ორჯერ, ანუ წელიწადში მრავალ გზის. აი მით უმეტეს პროცესები ისე დაჩქარდა აპოკალიფსურ ეპოქაში ვცხოვრობთ, ხო?
თითქმის ყოველ კვირა რაღაც, ან როგორ შეიძლება ნებისმიერ სახელმწიფო საკითხებზე არასამთავრობო არანაირი პრეტენზია არ მაქვს, მაგრამ თავის აზრს გამოთქვამდეს და ეკლესიას ჩამოყალიბებული აზრი არ ქონდეს. თუნდაც შესაძლებელია, თუნდაც აი ქორეპისკოპოსის განცხადების შემდეგ დღემდე ან რაღაც ნაბიჯი არ გადადგმულიყო, ან თვითონ არ გადამდგარიყო მინიმუმ ზნეობრივი კომისია არ დაეტოვებია. ადამიანი ორ მღვდელმთავართან ერთად წარმოადგენს ზნეობრივ კომისიას. ანუ მან უნდა ზნეობრივად გაასამართლოს სასულიერო პირები ზნეობრივ დარღვევაზე. და შესაძლებელია, რომელი სასულიერო პირი უნდა წარდგეს ახლა ქორეპისკოპოს იაკობის წინაშე თავისი ესე იგი ზნეობრივი საკითხებისათვის გასასამართლებლად. მე უკვე გავიგეთ, მე პასუხი ბოდიშ ვერ მივიღე, მართალი გითხრათ, მოაწყვეტინებო, ბოდიში ხამტონელისო ერთი წამით, მე მოაწყვეტინებო გისმენდით გამოსავალი არის კრებსითობაში. რეალობა გვაქვს ასეთი, სინოდს არ იწვევენ. მე მამა გიორგი მამალაძეს არავის სინოდზე არ მიიყვანს, სინოდს არ იწვევენ და დღეს გავრცელდა განცხადება, წერილი, რომელიც მამალაძემ გაუგზავნა ტელეკომპანია პირველს და ის ითხოვს ჟურნალისტების შეშვებას მასთან, რომ საბოლოოდ ახადოს ფარდა საპატრიარქოს კულუარებს. ამ სიტუაციაში ქართული მართლმადიდებლური ეკლესია როგორ გამოდის და რა უნდა ვქნათ ჩვენ იმ პირებმა, რომლებიც ვართ ჟურნალისტები და თან მართლმადიდებლები, საჯარო მხილების ფორმატში უნდა გადავიტანოთ თუ არა რეალურად აი ეს რეალობა, რაც დღეს მივიღეთ. არ უნდა გადავიტანოთ, რა თქმა უნდა, ისევ სინოდი უნდა შეიკრიბოს დაუყოვნებლივ, იმსჯელოს ამ საკითხებზე და ესე იგი გადაწყვიტოს საკითხი და დაუსვას წერტილი კანონიკური სამართლით, ჯულის კანონის მიხედვით. არ იკრიბება, მაგალითად, ტომოსი ვერ წაიკითხეს, ამდენი ხანია კითხულობენ და მამალაძის თემაა ესე, როგორ უნდა გადაწყდეს. სინოდი ხომ ამ საკითხზე არ შეიკრიბება და მხარს არ დაუჭერს მამალაძის მოსვლა სინოდზე. არა, დაუჭერს ხარს თუ არ დაუჭერს, ეს ცალკე თემაა და სინოდზე გადაწყდება, მაგრამ უნდა ჯერ შეიკრიბოს სინოდი და შედგეს რეგლამენტი, დღის წესრიგი თუ რა საკითხებზე უნდა ვიმსჯელოთ. ანუ ამას უნდა დაეთმოს, ესე იგი, კარგი, მე გუშინდელი განცხადებები იაკობის მინდა კითხოთ. გჯერათ თქვენ იმისი, რომ იყო, ასე ვთქვათ, გარკვეული შეთქმულება პატრიარქის წინააღმდეგ და ესაუბრებოდნენ მაღალი თანამდებობის პირები მას გახარიას ჩათვლით, რომ პატრიარქი უნდა შეიცვალოს. აი მე თავისუფლებას მივცემ, რომ თქვა მისი ჩვენებების შესახებ, რაც ჩემთვის არის ცნობილი. მიუხედავად იმისა, რომ ელოდებიან უფლებადამცველები, რომ საკონსტიტუციო სასამართლო მოუხსნის, ესე იგი ამ გაუთქმელობის პირობას, მეუფე იაკობმა ჩვენება მისცა სასამართლოში თუ პროკურატურაში თუ არ ვცდები, რომ თითქოს მამალაძე სანამ დააკავებდნენ ციანიდით, ის ხშირად დადიოდა უკრაინაში და აი რუსთავიორის ყოფილ მეპატრონეებთან, ძმებ ყარამანიშვილებთან ჰქონდა ახლო ურთიერთობა და გეგმავდნენ რაღაც სახელმწიფო გადატრიალების მსგავს. ეს პირველად მესმის სახელმწიფოს წინააღმდეგ. უკრაინის თემა მე ვიცოდი, ოღონდ ყარამანიშვილების გვარი არ ვიცოდი. არა, გასაგებია. ბატონო, კიდევ ერთხელ მამა გიორგი ამბობს, რომ ვინ დადიოდა და მამა გიორგი ამბობს, რომ ამ ადამიანებს, მიუხედავად იმისა, რომ უკრაინაში, კიევში სწავლობდა იქ სადოქტოროზე და ასე შემდეგ და ახლო ურთიერთობა ჰქონდა, მოღვაწეობდა იქ როგორც ვთქვათ, ქართული საფისტომო და ასე შემდეგ, რომ ამ ადამიანებთან, ამ ძმებთან, ამ ხსენებულ ბიზნესმენებთან არასოდეს არ ქონიათ შემიძლია გითხრათ, რომ ყარამანიშვილებს ვიცნობ არასდროს არც ერთ ვითარებაში არ მსმენია, რომ ისინი იცნობენ დეკანოს მამალაძეს და არავითარ კავშირში ჩემი მამალაძესთან ურთიერთობა არ არის ძმები ყარამანიშვილებთან. გასაგებია, მაგრამ მე გეუბნებით, რომ მეუფე იაკობი იქნა გამოყენებული ასევე ქალბატონ მდივან რეფერენტაც აქვს რაღაცა მსგავსი, ესე იგი ჩვენებები მიცემული, რომ აი რაღაცა სახელმწიფო გადატრიალება, ესე იგი მზადდებოდა და შეთქმულება ასე შემდეგ. ეხლა 3 წლის შემდეგ, როდესაც იგივე ქორეპისკოპოსი თავდაყირა აყენებს ყველაფერს, აი როგორ უნდა ვირწმუნოთ მისი მითხარით რა. ანუ არ გჯერათ გახარიას ჩართულობის. იმიტომ რომ იაკობი ლაპარაკობს, მაგრამ შეიძლება და თუ არა ასეთი რა მომხდარიყო. სრული ნდობა გამოუცხადო, არა, არ ვიცი მე ამას ეს რა თქმა უნდა
თვითონ უნდა დაადასტუროს, თვითონ ხო ამბობს რომ ყველაფერზე მაქვს მეუპე ერთი წუთით ეხლა უნდა ჩაგეკითხო თუ შეიძლება ვერ გაცლით ბოდიში წამებაში და უპასუხისმგებლობა ვერ გაცლით ბოდიში ხდით გავიგეთ თქვენი დამოკიდებულება იაკობის მიმართ და მოგვიყვანეთ მისი ცილისწამების მაგალითები მაგრამ ის ვინც ცილს წამებს ერთხელ და 10 ჯერ ყოველთვის ცილისწამებელი შეიძლება არ იყოს ეს ხომ ვიცით ანუ თქვენ არ გჯერათ ბიძინა ივანიშვილის სატრაპების ჩართულობის ეკლესიის წინააღმდეგ ქმედებებში რადგან იაკობი აცხადებს ამას არა, რა თქმა უნდა, თვითონ ციანიდის საქმე ასევე შუაში არ არის ციანიდის საქმე ამ შემთხვევაში. ჯულის კი ბატონო, ჯულის კანონის თანახმად ადამიანი ბრალდებელი, რომელიც ერთგზის მაინც არის მხილებული ცრუ ბრალდებაში, მეორეჯერ მისი ბრალდება ფაქტიურად არ მიიღება, მოქმედებ ჯულის კანონის მიხედვით. იურიდიულად მიპასუხეთ ასევე, მხოლოდ ჯულის კანონით ეს არ არის. უკაცრავად. მე ვფერო გამოსავალს რაში ხედავთ უმოკლეს და უსწორეს როგორც საერო ისე საეკლესიო თვალსაზრისით მხოლოდ საეკლესიო კრებით ნუ მიპასუხებთ თუ შეიძლება იმიტომ რომ ჩვენ საერო მიმართულებაც გვაინტერესებს თქვენ ხო ამ მიმართულებითაც შეიძლება რჩევა მოგცეთ კარგით მაშინ კიდე გეტყვით აი როცა კრიზისი არის სამსახურში რაღაც ასთა სხვადასხვაობა და ასე შემდეგ კრების გარეშე საკითხი გადაწყვეტილა ერთპიროვნულად ეხა ვიცი რომ დემოკრატია ადამიანები ბრძანდება ხო კრებებს იწევთ კი გადაწყვეტილა რა უნდა ეკლესიაში კრების გარეშე კი რა თქმა უნდა მაშინ გეტყვით რომ ეკლესიაში ერთპიროვნულად არ არის შეიძლება ეს პრობლემა მოხსნას საკუთარი საქციელით ყოველთვის სხვისი დახმარება ხო არ ჭირდება ამაში არა აი მაგრამ არა ეკლესია ეფუძნება კრებსითობას გადაწყვეტილებები მხოლოდ აი თვით მოციქულებიც კი მიუხედავად იმისა რომ წმინდა მოციქულები ყველაზე ახლოს იყვნენ უფალთან და ყველაზე მეტად მადლმოსილი იყვნენ სადაო საკითხებზე ისინიც იკრიბებოდნენ და კრებსითად ამით ჩვენ გვაძლევდნენ მაგალითს არ ქონდა არც პეტრე მოციქულს არც პავლეს არც იოანეს იმის პრობლემა რომ ნებისმიერი საკითხი სულიწმინდით გადაეწყვეტა ერთპიროვნულად მაგრამ ჩვენ მოგცეს მაგალითი კრებსითობისა ამიტომ ეკლესია დაფუძნებულია მოციქულთა მემკვიდრეები ვართ კრებსითად უნდა გადაწყდეს საკითხი სხვა გამოსავალი უბრალოდ არ არსებობს აი სხვა გამოსავალმა ჩვენ აგერ 3 წელი გავიდა და ვხედავთ ნუ ფაქტობრივად ესე იგი სინოდის ხდომა თუ არ ჩაინიშნება მაშინ მე არ ვიცი როგორ შეიძლება განვითარდეს ეკლესიაში ბოდიშ გიხდით მეუფე მაგრამ ეს მუქარაა დეკანოზის მხრიდან თუ არ ჩაინიშნება სინოდი მაშინ მე დაველაპარაკები ჟურნალისტებს ეს იმ ტიპის მუქარაა რომელიც პირადად რომლის თანამონაწილე პირადად მე ვერ დაგიდასტურებთ ამ ინფორმაციას არა ვარ საქმის კურსში არა დღევანდელი ინფორმაცია აგერ ქალტონიელი სოგვაწვის ამ ინფორმაციას პირდაპირ ეთერში მადლობ გასაგებია პრინციპი ჩემთვის უბრალოდ მამაო ჯერ კიდე ციანიდამდე ითხოვდა წარსგარიყო და ესაუბრა ინფორმაციაზე მოძველებული ინფორმაციაა მეუფე ამას გეუბნებით მაგიტომაც გაწყვეტინებ დღეს ის ითხოვ ჟურნალისტებთან როგორ არის როდესაც არ შემდგარა არ ვიცი ვერ გეტყვით ჩვენ ხო არ ვიცით რა აქვს პირიქით მეც ვარ მომხრე რომ შევიდნენ ჟურნალისტები მხოლოდ არავითარ შემთხვევაში რაც სინოდზე და შიგნით გადასაწყვეტი ამ საკითხებზე ისაუბროს ვარ მომხრე რომ უბრალოდ შეფასეთ თუნდაც მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა და პირადად გაიცნო მე მაგალითად ამის მომხრე ვარ ჩემი აზრით მთავარი გზავნილი იყო ის რაც ბოლოს თქვით ჟურნალისტები და საჯაროობა შესაძლებელია ჯობდეს მაგრამ არა იმ საკითხებში სინათლის შეტანა რომელიც სინოდის განსახილველია დიდი მადლობა მე ვფიქრობ ეს არის სწორი არ ვიცი საეკლესიოთ ალბათ სწორია მაგრამ საჯარო პოზიციის თვალსაზრისით ნამდვილად ერთადერთი სწორია რაც შეიძლება დღეს მოგვესმინა და დარწმუნებული ვიყავი რომ სწორედ თქვენგან მოვისმენდი ამას მაგრამ მე უფე მაინც მივცემ გავკადნიერდები საკუთარ თავს უფლებას და მაინც ბოლოს ვიტყვი ეს არის ეკლესიის სირცხვილი ის რომ მეუფე პეტრე არის ერთი და ადმინისტრაცია არის ბევრი ეს არის ეკლესიის სირცხვილი ბოდიშს ვიხდი როდესაც ადმინისტრაცია ჭამს ინსტიტუციას ეს არის ინსტიტუციის პრობლემა და არა ადმინისტრაცია რომ ცუდია ყველამ ვიცით და გავიგეთ მაგრამ ინსტიტუციამ რომ ეს ვერ დაძლია ესეც ძალიან ცუდია და დროა ამისი აღიარებისაც ბოდიშს გიხდით რა თქმა უნდა ეს თქვენ არ გეხებათ ის რომ თქვენ მარტო ხართ არის ამის საუკეთესო მაგალითი მეუფე პეტრე ძალიან დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ჩვენ ალბათ კიდევ მოგვიწევს ამ თემებზე მადლობა რა მდგომარეობაშიც ვარ საუბარი დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად და ჩვენ დედა სიდონიას გველოდება და გველოდება ნიკა მაჭუტაძეც რომლის აზრი მაინტერესებს მისი სტატუსიდან გამომდინარე რას გულისხმობს იმას რომ ეკლესიას ჭამს დღეს სახელმწიფო მე ამას აბსოლუტურად ვიზიარებ მე
ვერ გავყვები მეუფე პეტრეს იმ მსჯელობაში, რომ არ სჯერა იაკობის მარტო იმიტომ, რომ იაკობია და მარტო იმიტომ, რომ მასაც ჩირქი მოსცხო იმ განცხადებაში. ეს სავსებით ნათელი და ზედაპირულია ჩემი აზრით. დედა სიდონია ჯერ არ აყვავს, გვეყოლება ცოტა ხანში. მე საეროპირს რო დაველაპარაკო შეიძლება, აღარ შემიძლია ამდენი მონაზონი უკაცრავად. თუ შეიძლება ნიკა მაჭუდაძეს მე არ მინდა. მე არ მინდა რომ ეს ყველაფერი დაემსგავსოს საეკლესიო კრებას, ბოდიშს ვიხდი, ნიკა, მინდა რომ საეროპირმა, რომელიც ეკლესიაში წერკვევა და ვიცი რომ შენ ასეთი ხარ, მითხრას რა ხდება, შენ რას ხედავ დღეს მეუფე პეტრეს მოსმენის შემდეგ, იაკობის მოსმენის შემდეგ, მე პირადად დომხალი თავში მე ერთადერთი ვიცი ის რომ სახელმწიფო და საზოგადოება უნდა გადარჩეს. ყველაფერი დანარჩენი ეკლესია, კანონი და ასე შემდეგ არის ინსტრუმენტი მშვიდობიანი თანაცხოვრებისთვის. რაღაცის აღსრულება და სამართლიანობის ბოლოში გაყვანა არ შეიძლება მიუხედავად არსებული და ლეგენდარული გამოთქმისა დაგვიჯდეს სახელმწიფოებრიობის დაქცევის ფასად. მე ესე მგონია და ის გამოთქმა სისულელე მგონია ბოდიშის ამისთვის. ქვაქვაზეც ნუ დარჩენილა კანონის ახსრულების გამო მე ესე არ ვფიქრობ. შენ როგორ ფიქრობ ნიკა და რას ფიქრობ საერთოდ ამ დომხალზე რომელიც ეკლესიამ მოგვიწყო? მოგესალმებით ნიკა, მოგესალმებით და დიდი ეკა ელისო მოგესალმებით ყველას. და მივესალმები მაყურებელს და მე პირველად ვარ მთავარი არხის ეთერით ახლა და მე მინდა ყველას მიულოცო უპირველესად თქვენ მადლობა გითხრათ და გადავიდეთ სამაგიეროდ იმ ეთერში ხარ რომელსაც აგერ ბიძინა ივანიშვილიც უყურებს პირდაპირ შემიძლია ბიძინა ივანიშვილი ნიკა ბიძინა ივანიშვილი მე მგონი ზოგადად ფეიკია წარმოიდგინეთ თავის თავადი ფეიკიც კი ხო რა თქმა უნდა მოგესალმებით კიდევ ერთხელ და რაც შეეხება კითხვას ხო თქვენ სწორად თქვით ნიკა აბსოლუტურად სწორი ფორმულირებაა ეს არის აი გამართლებული ფორმულირება როგორც ასე ვთქვათ ისტორიული მეცნიერების ისე ასე ვთქვათ აი ამ პოლიტიკური მეცნიერების თვალსაზრისით და ზოგადად რეალობის თვალსაზრისით რაც დღეს ქვეყანაში არის ხო ესე იგი ოღონდ მე მცირე შესწორებას შევიტანდი ამ თქვენს ფორმულირებაში რომ ესე იგი ის სახელმწიფომ რომ შთანთქა ფაქტობრივად ეკლესია და მის ასე ვთქვათ სრულად განადგურებას ლამობს ეს ფაქტია მაგრამ მანამდე უნდა ვთქვათ ისიც რომ თვით ეს ქართული სახელმწიფოც ჩვენი ქართული სახელმწიფოც შთანთქმული და აბსოლუტურად ანულირებული არის რუსული საოკუპაციო რეჟიმის მიერ პირდაპირ და შესაბამისად ჯერ ამ რეჟიმმა შთანთქა სახელმწიფოს სხვათა შორის ეკლესიის ზოგიერთი მაღალი იერარქიის ხელშეწყობითაც და შემდეგ რასაკვირველია მიადგა ეკლესიას იმიტომ რომ ბოლშევიკური სულისკვეთება, საერთოდ ბოლშევიკური სისტემა და ბოლშევიკური ამბავი არის ზუსტად ასეთი, რუსული ამბავიც არის ასეთი რასაკვირველია, რომ მას არ შეუძლია დატოვოს რაიმე ხელშეუხებელი, რაიმე შეურყვნელი გარშემო და ეს პირდაპირ ამის ნათელი დადასტურებაა. ამის რეჟიმმა ჯერ შექმნა. გეხვეწები რა, ეხა უნდა შეგაწვა, ეხა მეტყვიან რატო აწყვეტება. აი ეს ტირადა კი არ მაინტერესებს, ნიკა, ეს გავიგე და ვიცი, წავიკითხე და სწორია. მეუფე პეტრე რასაც ამბობს რომ არ მჯერა იაკობის ნათქვამის, იმიტომ რომ ის ზოგადად ფარისეველი და ცრუმოწმეაო და ნუ ვიცით ახლა თუ ყარაბანიშვილები აწყობდნენ თურმე გადატრიალებას იმასთან ერთად ახლა ამას რომ ადამიანი ბოდავს უნდა თქვა რომ ის ბოდავს ხოლმე მაგრამ შენ რას ეყრდნობი მაშინ თუ პეტრეს არ სჯერა იაკობის ნათქვამის შენ რას ეყრდნობი რომ ეს არის შთანთქმა ეკლესიისა სახელმწიფოს კი არა და მოდი პირდაპირ თქვა ბიძინა ივანიშვილის მიერ იმიტომ რომ მან უკვე სახელმწიფო მიიტაცა და ახლა ეკლესიის მიტაცებას აპირებს როგორც შენ ამბობ აი რა შენ ეკლესიის მიტაცებასაც არა ეკლესიის მიტაცებას რასაკვირველია და ამის კვალდაკვალ საქართველოს ეკლესიის დაშლას რამდენიმე თვით გამოცხადებულ დამოუკიდებელ ერთეულად მე ასე ვკითხულობ ამ ასე ვთქვათ ივანიშვილის აი ამ ქმედებების და მისი რეჟიმის ამ ქმედებების ტექსტს ვკითხულობ ხოლმე და მხოლოდ ასე რომ ეს არის მიზანმიმართულად ეკლესიის რამდენიმე ნაწილად დაყოფა შემდეგ რასაკვირველია ამაზე ლაპარაკის შორს დაგვიყვანს, თუმცა შემდეგ რასაკვირველია დგება. ნიკა, პირდაპირ კითხვა თუ გინდა რომ მეორედ მოხდე ამ გადაცემის ეთერში. კითხვი რომ პირველად ვარო, პირდაპირ პასუხების ადგილია ეს. რატომ გჯერა რომ ივანიშვილს მიაქვს საპატრიარქო? არა ეს ყველაფერი არის ამაზე და ციანიდის საქმიდან დაწყებული ყველაფერი მეტყოლებს ამაზე. ამაზე გავიგეთ, ბევრი ვილაპარაკეთ. იაკობის განცხადებაზე ეპისკოპოსი იაკობის განცხადება მე ამ მის შინაარში არ შევალ, მაგრამ ეს უკვე საკმარისია. ამაზეა გადაცემა როგორ არა, გასაგებია, მაგრამ მის სანდოობა არ სანდოობაზე არ შევალ. მე როგორც საეროპირს ასაკვირველია, როგორც პოლიტიკოს და მოქალაქეს, შემთთვის სავსებით საკმარისია მისი სიტყვები.
იმის შესახებ, რომ აუცილებლად და დაუყოვნებლივ უკვე დაწყებული უნდა იყოს გამოძიება. თუმცა ახლა საკუთარ თავზე გამოძიება დაიწყოს გახარია. აქ მივდივართ სწორედ სწორედ აქამდე, რომ გამოძიებას ვერავითარ შემთხვევაში თავის თავზე ვერ დაიწყებს და ვერ წარმართავს, მით უმეტეს სინდის ნამუსიერად ეს რეჟიმი, რომელიც შესაძლოა თანამონაწილე იყოს პატრიარქის საეკლესიო გადატრიალების საქმეში, შესაბამისად ერთადერთი გზა დაგვრჩა, რომ ძალიან კონსტიტუციურად, მშვიდობიანად, მაგრამ დაუყოვნებლივ უნდა გამოვცვალოთ ეს რეჟიმი და ჩავანაცვლოთ იგი. ეს საარჩევნო მოწოდებებიც, ნიკა, პირდაპირ პასუხი მაინტერესებს. გჯერათ თუ არა, რომ ოდესმე იაკობის შეხვედრია თანამდებობის პირებს, ხახარიას, ვინ იყო კიდე? კვირიკაშვილს და გომელაურს და ვანო ჩხარტიშვილს, საოცარ პერსონას, რომელიც ისე გაიშალა მრავალმხრივად, როგორც ამ ქვეყანაში დამასრულებინე ნიკა, ისე გაიშალა, როგორც ფარშევანგის კუდი ბოლო პერიოდში, ესე იგი, დიდად მოხატული კაცი აღმოჩნდა, ვანო ჩხარტიშვილი გალობით დაწყებული პატრიარქის შეცვლით დასრულებული, უკვე მე მგონი ყველაფერს კურირებს. გჯერათ თუ არა ამ ტიპის შეხვედრის და გჯერათ თუ არა იმის, რომ საერო ხელისუფლება ივანიშვილის მეთაურობით და მის სატრაპებია, ვინც ჩამოვთვალე, გეგმავს საქართველოში, ან ოდესმე გეგმავდა, ან მომავალში დაგეგმავს ისეთი მნიშვნელოვანი ინსტიტუციის ხელში ჩაგდებას, როგორიც არის საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია და მისი პატრიარქის გამოცვლას ამ ტიპის ქმედებებით. დიახ. რას ეყრდნობა თქვენი მოხმენა? რას ეყრდნობა ამაზე მეტყველებს მთელი ის კამპანიური ანტი საეკლესიო კამპანია, არამხოლოდ კამპანიები, არამედ სისხლის სამართლის საქმეები და აი მთელი ეს ინტრიგები, რომელიც მიდის ეკლესიის გარშემო, ეკლესიის გარედან, ეკლესიის მიმართულებით და ეკლესიის შიგნითაც სწორედ ივანიშვილს დამორჩილებული იერარქების თუ თანამდებობის პირების მიერ. ლაშანაცრიშვილმა ეხა გამახსენდა ნიკა, ბოდიში ჩანაწერები პატრიარქზე პირდაპირ ბიძინა ივანიშვილს მიყიდა, ჩვენ რო გვევაჭრებოდა თავის დროზე თუ გახსოვთ. ეს თავისთავად ცხადია, ეს ამის კონსტიტუცია პირდაპირ ივანიშვილის ტექსტები პატრიარქზე ასევე იყო. თუ შეიძლება სტუმარი გყავს ეთერში. მაგრამ ეს ყველაფერი როგორ უნდა გაანადგუროს ნებისმიერი ავტორიტეტი, რომელიც ეს მან კარგად იცის ეკა. რომელიც მის გარშემოა, გასაგებია, არის ეს ივანიშვილის ამოცანა ნამდვილად, მაგრამ ეს სულაც არ გამორიცხავს და არ გამორიცხავს ნამდვილად იმ ძალიან სერიოზულ პრობლემებს, რომელიც არის ეკლესიის შიგნით და რომლის გამომზეორება მოხდა თუნდაც მეუფე იაკობის მეტყველების სტილი, მანერა და ლექსიკაც კი ამჟღავნებს. ამიტომ უნდა წაიღოს sapatриarko ივანიშვილმა. sapatриarko უნდა წაიღოს ივანიშვილმა, მაგრამ არა საპატრიარქო თუ არის, როდესაც არის ინსტიტუციაში პრობლემა, არა აქვს მნიშვნელობა რა ტიპის ინსტიტუცია, ამ პრობლემებზე უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ ჟურნალისტებმა საჯაროდ. ეს ინსტიტუცია იყო დახურული ძალიან დიდი ხნის განმავლობაში და სწორედ აქედან მოდის მთელი ეს პრობლემები იყო დახურული, ტაბუირებული, ხელშეუხებელი და ამიტომაც მოხდა, აყვავდა მთელი თაიგული პრობლემების. ყველაფერზე უნდა ვილაპარაკოთ, აბსოლუტურად ყველაფერზე. მე როგორც ჟურნალისტ მაინტერესებს ყველაფერი თუ საქმე ეხება მაშინ ჩვენც გვაინტერესებს როგორ დაგმობს გვარამიას მამათმავლობისთვის მეუფე იაკობი, რატომ არ უნდა ილაპარაკოს იაკობმა იგივეზე? მისთვის აბსოლუტურად ნორმალურია, იმიტომ რომ ქრისტიანული მოძღვარია და თulis რომ თუ მამათმავლობას აქვს ადგილი, ეს უნდა დაგმოს. ამაში როგორ ვცვლით ამას ყველაფერს, მე ეს მაინტერესებს. მითი განსხვავებით იაკობისგან ხდელთა შორის მამათმავლობაზე ამიხსენე, მე არ მესმის. მე არ ვლაპარაკობ ამ შემთხვევაში კონკრეტულად ყველაფერზე ვლაპარაკობ, კორუფციაზე ვლაპარაკობ, აბსოლუტურად კორუფციიდან დაწყებული მორალური პრობლემები განიხილოს სინოდმა. ჩვენი პრობლემა ეს არ არის. თუ ეს ეხება სამართლებრივ პრობლემებს, შენ გადაწყვეტე რომ სინოდი უნდა იყო ეკა ასე. საიდან გადავწყვეტე? მე რომ სინოდი უნდა იყო, მე ვამბობ სტუმარი და მაშინ ერთმანეთში დაუბრუნდეთ საუბარს და მე დედასამის სინოდი ან მორალური პრობლემები უნდა გადავწყვეტე. მე ესე მგონი, იმიტომ რომ ჩვენ ამაზე ვსაუბრობ და შენ ამბობ, კი ყველაფერზე უნდა ვსაუბრობ. ეხლა გავიგეთ ეს კომპლექსი დიდი ხანი თუ შეგაწუხებს რომ საპატრიარქოზე ლაპარაკი ძალიან გმირულად გაარღვიეთ გაგვეშვი ეხლა ვილაპარაკოთ. არა, იმიტომ რომ სხვა არ შეიძლება სხვა კონტექსტში გადმოტანა იგივე არ არის ჩვეულებრივი ამბავია ჩვენ შევიდეთ მაყურებელს მოწონს. ირიქით ეს კონტექსტი გავიგეთ, ეხლა გარღვეულია ამარხმა გაარღვია მათ შორის შენ გაარღვიე სხვა არხზეც და ამ არხზეც გავიგეთ კონტექსტი შეიცვალა სხვა თემა არის სასწორზე. არასოდეს შენ ციცი და ყველა ვიცით
როდესაც ვისაუბრეთ გადაცემის წინ როგორ არის იცი კაცო რო არ წაგიკითხავს არ ნიშნავს არ ხო, არ ცოდნას წამიკითხავს, არ ვიცი მე რა წერია იმ წერილში, მაგრამ თუ რაღაცა არის მოდის კანონთა შეუსაბამობაში, მორალური პრობლემები განიხილოს სინოდმა, არ არის ჩემი პრობლემა. ეკა გავიგეთ, კონტექსტი უნდა გავუწიოთ ანგარიში. როდესაც მოწოდებას აკეთებ ამ ხელა ეთერიდან რომ მოდით ყველაფერზე ვილაპარაკოთ, ეს არის პასუხისმგებლობა მათ შორის არხისაც. არ არის სამართალდარღვევებზე ლაპარაკი და გითხარი ინფორმაციას გაძლევთ ორი ადამიანი გესაუბრეთ. შემოხვედი ეთერში ინფორმირებული. არ მოგცემ ეკა მაგის საშუალებას. ამ არხიდან ეს პროპაგანდა ვერ იქნება. ბოდიში საპატრიარქოზე უნდა ვისაუბრო ძალიან ბევრი, მაგრამ მორალური პოლიცია არ შეიძლება იყოს არც მე, არც შენ, არც ელისო და არც ამ არხის ეთერი. ბოდიში. იცი რასაც გულისხმობ და ამიტომ არ მოწონს რომ კონტექსტს არ თემას ხო შეიძლება. მე გეტყვით რის იმჯერა და რისი არ იმჯერა. ის რომ რუსეთის ინტერესი არის რომ ილია მეორე შეიცვალოს მოსაყდით ეს ფაქტია. ის რომ ილია მეორემ უპირობოდ შეასრულა ალფეევის ჩამოსვლის მერე რუსეთის მოთხოვნა და მოსაყდრეთ ყველასთვის მოულოდნელად დანიშნა მეუფეშიო ესეც არის ფაქტი. რაც შეეხება, ანუ ამაზე არ ვდაობთ, რომ პატრიარქის შეცვლა ნამდვილად შედის როგორც საქართველოს ხელისუფლების, ასევე რუსეთის ხელისუფლების ინტერესებში, მაგრამ რატომ არ მჯერა ამ შეხვედრის და ამ შემადგენლობით? დასახელებულია შემდეგი პირები: კვირიკაშვილი, პრემიერ-მინისტრი, ვახო, ანუ სავარაუდოდ ვახტანგ გომელაურის უსმაშინდელი უფროსი, გიორგი გახარია, რომელიც ამ შეხვედრის მომენტისთვის იყო ეკონომიკის მინისტრი და ვანა ჩხარტიშვილი. ეს არის პირთა ჯგუფი, რომელიც ერთმანეთს არათუ ნებისმიერ საკითხში, არამედ ელემენტარულ საკითხებშიც კი არენდობა. ეს ერთი და ამ ჯგუფის ერთად რაიმე შეთქმულებაში მონაწილეობა არის წარმოუდგენელი. ეს არის ჯგუფი, რომელიც დგას სხვადასხვა მხარეს, მაგრამ რადიკალურ მხარეს, რომელსაც წარმოადგენს მეუფე იაკობი, იმიტომ რომ იაკობი ყველასთვის მოიაზრება. რაღაცა თავისუფალი რადიკალი მგონია მოიაზრება ღარიბაშვილის და გოგაშვილის ფრთად და როგორ წარმოგიდგენიათ ეხლა თქვენ გახარია, რომელიცაც კატეგორიულ მოწინააღმდეგედ განიხილავს კვირიკაშვილიც და გოგაშვილი და სხვები და ვახო გომელაური, რომელიც ასევე ამ უწყებებს შორის ეხა დაპირისპირება და ერთმანეთს შორის ქიშპობა ამ ხელისუფლებაში, მე მგონი არავის არ უყურს, ერთად დასხდნენ და მეუფე იაკობს, რომელიც არის სრულიად არაპროგნოზირებადი ადამიანი, რომელსაც შეუძლია დაარეკოს ეთერში და არაპროგნოზირება და არ ნიშნავს სიმართლეს არ ამბობს. ეს მოყვეს ენდონ და მოუყვნეს შეთქმულების თეორია. ამისთვის არსებობს სხვა ადგილი. არა, ამისთვის არსებობს სხვა ფორმატი და არა. შორენამ თუ შეიძლება იცოდეს შეთქმულების თეორია, შორენა შეიძლება იცოდეს, შორენა არის ჩართული და ის არის ერთ-ერთი გავლენიანი პირი საქართველოს საპატრიარქოში, მაგრამ ის რომ იაკობთან ამ შემადგენლობით ამ თემაზე შეხვედრა მოხდა, კატეგორიულად გამოვრიცხა მარტივი ლოგიკით. გეტყვით რამე კატეგორიული გამოირიცხა. არა, გამოვრიცხა, ახლა ნუ იაკობის პერსონიდან გამომდინარე ერთი რო როგორ თავარი პერსონა იყო წლების განმავლობაში, ეხლა შეირხა ეგარნიშნავს. რა გავლენები აქვს ახლა იაკობს სინოდზე, რომ მას ელაპარაკო კაცი პატრიარქობისთვის ემზადებოდა შიოს გაპატრიარქებაზე. და თან ადამიანები, რომლებიც ერთმანეთს არენდობიან და ერთმანეთის მტრები არიან. და ეს გამოაჩინა. მე მგონია საქმე მარტივად. არის ბევრი მოძრაობა. და ის როგორ არის ახლა კვირიკაშვილი პროდასავლური ლიდერი, რომელსაც დღემდე მისტერიან რომ ვაიმე ღმერთო ეს რა დაკარგაო. ამ ქვეყანამო ახლა იჯდა და რუსეთის გეგმების განხორციელებაზე ელაპარაკებოდა იაკობს. მე როდის მე ვთქვი რომ ღმერთმა რა დაკარგა კვირიკაშვილი პროდუსერია. არა, ნუ არის გასწოვაში ახლა ეგეთი რაღაც სენტიმენტები კვირიკაშვილის მისამართითად. შენც ქონდა ის ეგ სენტიმენტები არა, მაგრამ აღია თუ რამეს იტყვის, ყველას მივესალმები. ის ვინც დაგმობს ივანიშვილს და იტყვის თუ ვერ იტყვის, არ მივესალმები, მარტივია. ძალიან მარტივად. იყო მოძრაობა პატრიარქის ჩასანაცვლებლად, რაც არის არა რუსეთის პირველ რიგში არის ბიძინა ივანიშვილის თამაში. ის რომ რუსეთმა გადაუარა რაღაც დროზე უკაცრავად, ის რომ რაღაც დროს გადაჭრა ივანიშვილის გზა რუსეთმა და უთხრა ერთი წამით, იქნება ის ვინც მე მინდა და შენიც იქნება და მაგრამ ჩემი უნდა იყოს მთავარი, ეს არის ეს მეორე საკითხია. ფაქტია რომ ეკლესიის მიტაცებაც მიმდინარეობს სახელმწიფოს მიტაცებასთან ერთად, ეს ნამდვილად კატეგორიულად შეიძლება დავასკვნათ, იმიტომ რომ ლოგიკა ამაშია, შეუძლებელია სახელმწიფო წაიღო და დაახლოებით იგივე ზეგავლენის ინსტიტუცია წაუღებლად დატოვო, ეს არალოგიკურია. ეს მიაქვთ, ეხლა რომელი ფლანგიდან ვინ გაერღვათ, იქით იაკობი გაერღვათ, აქეთ დიმიტრი გაერღვათ, აქეთ ბიძინა ივანიშვილი მეუფე პეტრეს და პირადად ჩავიდა და ორჯერ შეხვდა და ეხლა იაკობი აბსოლუტურად გასაგებია. ამიტომ მეუფე პეტრეს კვლელობაზე ლაპარაკი. პეტრეს კვლელობაზე არ არის, მე ჩემი აზრით ლაპარაკი. აქ ჩემი აზრით კვლელობაზე ლაპარაკი არ არის, რაც იაკობმა თქვა, ჩემი აზრით არის ჩანაცვლებაზე უბრალოდ და დახმარებაზე. ეს აბსოლუტურად ნორმალურად მიმაჩნია კი არა და ჩანს ეს რომ ამას აკეთებენ. ციანიდის
საქმე იყო ამის ერთი ფლანგი, სადაც მონაწილეობდა იაკობი, შეუძლებელია რომ ესეც არ ცოდნოდა. იაკობი არის ციანიდის საქმის თანამონაწილე, მეგობრებო. თანამონაწილე, რომელსაც აგერ უთქვამს თურმე და დღეს რატო ვიგებთ მეუფესგან რომ თურმე ყარამანიშვილებთან ერთად იყო შეთქმული და მარტივად გამოვიდოდა ხაზი ყარამანიშვილებიდან ჩვენამდე ახლა თეიცით. მარტივად თვად ადვოკატი ვიყავი იმ კაცის, იმას გულისხმობ. აქედან გამოვიდა მეორე ფლანგი შიოსი და რუსეთის, ძალიან მარტივია რა ეს ყველაფერი. საიდან ვინ აუფეთქდათ ერთი საკითხია, ხა იაკობი რო აგიფეთქდება, მე რა სხვა არაფეთქებია ამ ხელისუფლებას, იდიოტურად და ეს სცენარი და ეხლა რაზე მივდივართ მამალაძის მხილებაზე? არ ვიცი შედგა თუ არა. დედა სიდონია არ ვიცი შედგა თუ არა, იმიტომ რომ შიო არის თანამესაკრე და მამალაძე დღეს შეიძლება უბრალოდ ძალიან ცუდად გამოიყენონ და დაამთავრონ ამით მამალაძეს და სერიოზული პრობლემები მოიტანოს ამან საზოგადოებისთვის. ამაზე ვსაუბრობ, რომ ამისი თანამონაწილეობა კატეგორიულად არ შეიძლება, რა პრინციპული განხილვებიც არ უნდა გქონდეს და კითხვა საპატრიარქოსთან. ამას ვსაუბრობ ზუსტად და ეს მინდა რომ იცოდეს ჩემმა არხმაც და ეკასაც ამას ვეუბნები რომ ეს არის სხვა სიტუაცია, კითხვების დასმის დრო ყოველთვის არის, ჩვენ არ გვიკვირს კითხვების დასმა დანამდვილებით, მაგრამ აი ვისაც უკვირს და არ დაუსვავს იმათი მხრიდან გამოქვეყნებების სერიას, ნამდვილად არ მინდა რომ ველოდე. იმიტომ რომ სკანდალია და საინტერესო და არ დავიჯერებ არასდროს რომ ხელისუფლების ინტერესში ეს არ არის და ხელისუფლება არ დგას ამ გამოქვეყნებების უკან. დედა სიდონია ეკას როგორც ეკას სურდა. არა ყავს კიდე? მან ესეთი სტატუსი დაწერა ძალიან საინტერესო. მე როგორც მართლმადიდებელ ქრისტიანს ამომეწურა ყოველგვარი თმენის ვალდებულება იმასთან დაკავშირებით, რასაც სინოდის წევრებისა და საპატრიარქოს წარმომადგენლების მხრიდან დაუსრულებლად ვისმენთ წლების განმავლობაში. იმ ფაქტებიდან რაც მეუფე იაკობის მონაყოლიდან შევიტყვეთ, ერთიც რომ იყოს მართალი, ეს ნიშნავს დღეს წარმოდგენილი სასულიერო, ეს ნიშნავს დღეს წარმოდგენილი სასულიერო დასის დაქცევას. დედა სიდონია, მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. გაითიშა, ისევ გვაქვს ტექნიკური პრობლემა. კი ბატონო. ან ღმერთის ხელეურევია ამაში. როგორც მე უფემ თქვა. მეუფე იაკობის მესიჯების შინაარსზე ცოტა მეტად ხომ არ გითხარით, ბატონო ეკა, სანამ დედა სიდონია. აი რაზე მესიჯებოდათ ბოლო პერიოდში? მოვყევი ყველაფერი, მეტის მოყოლას არ ვამბობ. უფრო მეტი დეტალი როგორ ესე იგი, გარდა იმისა, რომ ძალიან პროამერიკელი გახდა მას შემდეგ, რაც ამერიკაში. ხო და ახლა რატო არ გჯერათ ახლა კაცი ხან შიოს უპირისპირდება, ხან შიო მოყავს, ხან ამერიკაში გადის. ეს მახსოვს ამერიკა და ამერიკა და მკითხა რომ საიდან მირეკავს მეთქი და რასაკვირველია ამერიკა და საიდან დაგირეკავს თო მოკლედ ძალიან მშობლიური ტერიტორია გახდა მისთვის ამერიკა. აფეთქებს პერიოდულად ინფორმაციებს, რომელიც იცის ოღონდ ამას აკეთებს უთავბოლოდ და უადგილოდ. რასაკვირველია, მან ძალიან ბევრი ეს რასაკვირველია, ამაში აბსოლუტურად გეთახმები, მან ძალიან ბევრი რამე იცის. ნასვამია ფხიზელია თუ და ვინ დააწერინა იმაზე, ყარამანიშვილებზე, რომელიც არსებობაც არ იცოდა. იმან ვისთანაც იჯდა ზუსტად ვისაც ასახელებს, რომ ვიჯექიო, შეუძლებელი საიდან იცოდეს მე ყარამანიშვილები, საიდან გამოიგონა იაკობმა. ვინ სუსმა თუ არ მიცა, იგივე გოგაშვილმა თუ ლილუაშვილმა თუ ვინ არის ბოდიში გვარებიც არ არის. გაშუაშია ლილუაშვილი საერთოდ რა გვარი ჩემცოლის ლილუაშვილი. გომელაურმა გახარია. ამათმა თუ არ მიცეს, რა იცის იაკობმა ძმები ყარამანიშვილები კიევში წასვლა. ამ სქემებს ხო ის არ თხზავს თავისი დაბინდული ტვინით, ხო? ამას ვიღაცა ბიზნეს ომბუდსმენი გახარია ისე იყო, რაღაც ახლა მე ვიყავი. გასაგები მე დარწმუნებული ვარ ელისოსთან გასვლა რაღაც ვითარებაში ეს ნამდვილად იყო ის არის უბრალოდ პროდასავლური რა გვარია? კვირიკაშვილი არ იყო. ხო არის ეკლესიური და თანპროდასავლური გველაპარაკოს თემაზე. მონასტერში იყო წასული რაღაც მოსანანიებლად თანამდებობიდან. მონასტერში წასვლა იმიტომ რომ ციხეში არ მოხდა ეს წმენას რამდენად მე ამასე მონასტერში უნდა ვიყო ელის ახლა მას მაგცი. მაღალი ალბათობით მე მჯერა მეუფე იაკობმა რაც თქვა, იმიტომ რომ ძალიან კარგად არა მეუფე პეტრეს აქ ერთადერთი არგუმენტი რომ ეს კაცი იაკობი ამბობს ესე იგი ტყუილია. მე ფორმატის არ მჯერა და შესაბამისად მისგან არაფერი არ უნდა დაუჯეროთ. ადამიანები რასაკვირველია ესეთი შეხვედრები არის ბარებენ. მოდული შენობაში იყო ძალიან ხშირი სტუმარი. მოდული შენობაში შენოიცი რა ფორმატის შეხვედრები ტარდება და ვისი ბარებენ. ახლა იაკობი ნამდვილად ძალიან ხშირი სტუმარი. ხდება ხოლმე შეხვედრები ხდებოდა ხოლმე. ჩემთან არასოდეს არა ვარ ნამყოფი, ერთხელ ვარ მარტო ამოცნობაზე ისე პირებთან დაკავშირებით. დაკითხვებზე ვარ ნამყოფი, მაგრამ ფორმატები განსხვავებული არსებობს, ესეო ჩემო კარგო. ეკა დედა სიდონიას ვიდრე ვკითხავთ. მართლა მაინტერესებს. მე პეტრეს
არ ვეთანხმები. იმიტომ რომ იაკობია არაფერი დასაჯერებელი არ არის. ეს არის უკვე პირადი ანგარიშწორების ნიშანს ატარებს, უბრალოდ პირადი დამოკიდებულების ნიშანს ატარებს. ამიტომ პეტრეს არ ვეთანხმები ზუსტად და არა იაკობს ამ დაპირისპირებაში. პირადი ზუსტად პეტრეს პოზიცია მეუფესი, რა მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის რესპონდენტია ის ამ შემთხვევაში. აი ეს პირადი პოზიცია. იაკობის პოზიცია შეიძლება პირადი წყერით არის განპირობებული, მაგრამ ჯერა იაკობი გაბრაზებელია სახელები პანდორას ყუთს თავი და დაიწყებს ახლა ან გააგრძელებს მოყოლას ან ვიღაცა გააჩერებს ირიკველი აღარ არის პრემიერ-მინისტრი ანუ ეს შეხვედრა რომელსაც ელისო ძალიან დიდი ბოდიში ელისო დიდი ბოდიში სიდონია დედა სიდონია უნდა ჩაწყოს ჩვენებებს იძლეოდა იაკობი და მთავრობის ნაწილი დიდი ბოდიში მეგობრებო დედა სიდონია გველოდება დედა სიდონია მოგესალმებით ძალიან დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად იმედია ტექნიკური პრობლემები აღარ გვექნება და არ შეწყდება თქვენი ჩართვა. გითხარით, ანუ მას თქვენ თქვით რომ იმ ფაქტები და რაც მეუფე იაკობის მონაყოლიდან შევიდღათ, ერთიც რომ იყოს მართალი, ეს ნიშნავს დღეს წარმოდგენილი სასულიერო დასის დაქცევას. თქვენ გჯერათ თავად ის რაზეც მეუფე იაკობმა ილაპარაკა? მინდა გითხრათ რომ სწორედ იქიდან გამომდინარე რომ მე ვარ მონაზონი და არ ვარ მღვდელმთავარი და არც სინოდის წევრი ჩემთვის ზოგადად მონაზნობა არ არის სასულიერო პირი არ არის მონაზონი კლიროსი არ არის ჩვენ ვართ ჩვეულებრივი ქრისტიანები ჩემი პოზიცია არის რიგითი ქრისტიანიდან გამომდინარე თუნდაც რომ მე მეუფე იაკობის შინაარსი იმდენად არ მაინტერესებს რამდენადაც მისი სტილი და ფორმა განცხადებების ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი აქვს დედა სიდონია ძალიან მნიშვნელოვანი შინაარსი აქვს მის განცხადებებს რომ ხელისუფლება გეგმავდა პატრიარქის ტახტიდან ჩამოცილებას ამაზე მეტი აგერ მედაეკას გჯერა და მეტი უნდა დააჯეროს არა გეტყვით ანუ მე კონკრეტულად არ ვამბობ რომ ანუ ეს განცხადება რატომაც გავაკეთე იმას განმარტავ ახლა ჩემი განცხადების მიზეზი იყო ის რომ ზოგადად ჩემთვის მიუღებელია ესეთი ფორმით გასაჯაროება როგორც ჩვენ ვიხილეთ, პირველად ანუ რამაც მიბიძგა რომ განცხადება გამაკეთებინა იყო ფორმა და სტილი და არა შინაარსი, იმიტომ რომ მე გეტყვით საპატრიარქოში მაგალითად ყველასთვის ცნობილია უკვე რომ არის რამდენიმე მხარე ჯგუფს არ ვუწოდებ, რომლებთანაც მისაუბრია და ყველა მხარეს აქვს თავისი რაღაც ინტერპრეტაცია და სიმართლე რომ გითხრათ მართლა ვერ ვაკეთებ დასკვნას რომელია მართალი და საერთოდ რა მოხდა. მე აქედან გამომდინარე ყველა საერთოდ რა ხდება და რა ვითარება იქ თლიანად საპატრიარქო მე არ მინდა შეურაცხყოფა მივაყენო გიადვილდება თუ არა აი მაგას ვამბობ ეკა სწორედ ახლა იცით რომ იქიდან გამომდინარე რომ მე ერთი აზრი ვერ მოვისმინე და ყველა ამბობს სხვადასხვა ვერსიას თუნდაც ციანითთან დაკავშირებით მე მივხვდი რომ მხოლოდ ღმერთმა იცის სიმართლე და თვითონაც მე მგონი რაღაც ინტერპრეტაციებით იცის ყველამ და ეხლა ქორეპისკოპოსს რო დაეჯერება თუ არ დაეჯერება ამაზე რომ მსჯელობთ იქიდან გამომდინარეა საქმე ზოგადად უკვე ძალიან ცუდად იცით რომ ჩვენ ამაში შეგვაქვს ეჭვი იმიტომ რომ ქრისტიანის ხო უნდა იყოს და არა მით უმეტეს ქორეპისკოპოსის ეს არის ჩემთვის უკვე ძალიან მძიმე მოსასმენი რომ ჩვენ ამაში შეგვაქვს ეჭვი თვითონ მიტროპოლიტებს შეაქვთ ამაში ეჭვი გესმით რომ ის დაეჯერება თუ არ დაეჯერება და თქვენ ამ შემთხვევაში როდესაც ლაპარაკობთ რომ მე როგორც მართლმადიდებელ ქრისტიანს ამომეწურა ყოველგვარი თფენის ვალდებულება იმასთან დაკავშირებით რასაც სინოდის წევრებისა და საპატრიარქო წარმომადგენლების მხრიდან ვისმენთ რა თფენის ვალდებულება ქონდათ რატომ გადაწყვიტეთ რომ ეს ახლა მაინდა-მაინც იაკობის გამოსული იაკობის განცხადებების შემდეგ ამოგეწურათ ანუ რა მოხდა ეხლა თქვენთვის ისეთი რაც აქამდე არ იცოდით არა, მართლა ჩემთვის ინფორმაცია არაფერ შუაშია აქ იყო, მისი დაუშვათ ლექსიკა და ფორმები გამოხატვის, რომელიც ჩემთვის მეტყველების სტილი, რომელიც ეხლა მე მაგალითად შინაარსმა მეორე მხრივ შინაარსმა არ შეგაშფოთათ დედა სიდონია. შინაარსი არის ჩემთვის იგივე იყო, რასაც არაერთხელ მომისმენია. უბრალოდ ზოგადად მიუღებელია, ეხლა გულწრფელად ვიტყვი, მაშინ
სხვადასხვა მხარისგან მისაუბრია, იგივე მამა გიორგიზე მე ეს უკვე თქვენთანაც არჩევანში ეს ნათქვამი მაქვს, რომ რამდენიმე თვით ადრე რაღაც პატარა საუბარი გქონდა ჩვენ, რომ ის იყო დაბკოლებული, დათრგუნული კონკრეტული თქვათ ჩემთვის არ გაუზიარებია საპატრიარქოში რა თრგუნავდა, მაგრამ რაღაც ზედაპირულად მითხრა მამა გიორგი მამალაძემ, რომ იყო ძალიან შეწუხებული. ჩემთვის ძალიან მიუღებელია, მე როდესაც ვიყავი 17 წლის და 18 წლის გადაწყვეტილება მივიღე, რომ ეკლესიაში დავიწყე სიარული, მონასტერში მივედი. იცით რა არის? აი ეხლა ჩემი პოზიცია რომ მე რაღაცნაირად არ მაინტერესებს დიდად მათი განცხადებები, რატომ იცით რომ ჩემთვის სასულიერო პირები არ ყოფილა მიზეზი ეკლესიაში მისვლის ქრისტეს შეცნობის. პირდაპირ სახარება მქონდა უკითხულობი, მე წმინდა მამების განმარტებების კითხვაზე გადავედი და შემდეგ გავიცანი უკვე ჩვენი ოჯახის მოძღვარი მამა მაგალითად ჩემზე წინეზიარა. ამიტომ ჩემთვის ეს არც დავაკმაყოფილებელი არა, მე ეხლა ჩვენ გვინდა ვილაპარაკოთ იმაზე რაც ხდება საპატრიარქოში. არის თუ არა ეს თქვენთვის პრობლემა? და რატომ არის თუ არა? და სიდონიას აზრი მე ეს უნდა ვიკითხო. დედაო, თქვენ რომელი ეკლესიის ნაწილი ხართ, შეგიძლია გითხრათ? აი ეს მიმართება ამას კითხვას დასვამენ აუცილებლად. არ მგონია რომ არ იყოს ეს. რომელი ეკლესიის ნაწილი? ანუ რა არის იცით, ანუ დღემდე ჩემთვის საერთოდ გაურკვეველია ნიკა რატომ არის ჩემს მიმართ ესეთი მაღალი ინტერესი და რატომ ანუ ვიზიანდებიან და ბრაზდებიან ჩემს ყოველ გამოსვლაზე თუ არ აინტერესებ და არ მოუწონვა შეუძლიათ გადართონ და არ მომისმინონ არ გაიზიარონ და მოусმინონ მე ყოველ ვისაც უნდათ ნებისმიერს მე როდესაც ერთი წლით გამაგზავნეს საბერძნეთში ერთი წლის მე რო დავბრუნდი იქ ამასობაში ბერძნული ენის სერტიფიკატი ავიღე ენა ჩავაბარე და შემომთავაზეს რომ სწავლა გამეგზავნე კულტუროლოგიურ ანთროპოლოგიის ფაკულტეტზე. პატრიარქისგან ავიღე უშუალოდ კურთხევა და წავედი სასწავლებლად. ჩემთვის საპატრიარქოს არანაირი განტევების საბუთი ფურცელი არ მოუწია. ანუ დღემდე ხარ ქართული მართლმადიდებელი ეკლესიის მრევლი, ან ნაწილი, რა ვიცი როგორ დავარქვა, მოდი არა ვარ. ჩემი დიცქემაში აღკვეცა მოხდა ელადის ოფიციალურ ავტოკეფალურ ეკლესიაში, შემდეგ საფუდების გაფორმება მოხდა უკვე იქ, მაგრამ იმიტომ რომ მე მქონდა პატრიარქის კურთხევა, არც გამომიძიებია ბევრი. აქედან რო წავიდოდი დაუშვათ ეს რას ნიშნავს ადამიანურ ენაზე რომ თუ არა ქართულ ეკლესიას ანუ თქვენ რომ ითხოვთ ეხლა სინოდის შეკრებას ეგ იგივე ხო არ არის რომ მე მოვითხოვო აზერბაიჯანის მინიმეჯლისის შეკრება ანუ რამე კავშირი გააქვთ იმ ინსტიტუციასთან რომლის შეხვედრასაც შეკრებასაც ითხოვთ მე ეს შეკითხვა მაქვს შეგიძლიათ ამიხსნათ ეს კავშირი არსებობს თუ არა კანონიკურად ანუ ჩემთვის განტევების ფურცელი არ მიუწია და სხვა იურისდიქციაში აქედან გამომდინარე მე ვთვლი რომ არ გასაგებია ეს არის ჩემთვის საინტერესო საბუთი არ არსებობს განტევების გარდა მაგისა ნიკა მე ვარ მოქალაქე რომელსაც და მართლმადიდებელი ეკლესიის წევრი სოფლიო საყოველთაო მართლმადიდებლური ეკლესიის წევრი აქ დავუშვათ მასე შეგიძლიათ მოითხოვოთ რუსული მართლმადიდებლური ეკლესიის სინოდის შეკრებაც ხო მაგ ლოგიკით ეგ ლოგიკა არ მუშაობს თუ იქ მკითხავენ ამას აუცილებლად მე ვიტყვი გამოთქვავ ჩემს აზრს თუ იქ ვიქნები და მკითხავენ მე აუცილებლად დავაფიქსირებ ჩემს აზრს იმიტომ რომ არანაირი განყოფა არ არის მართლმადიდებელ ეკლესიაში. კარგით, საჯაროობის საკითხი მითხარით თუ შეიძლება დედაო რა, ეს მაინტერესებს. მე ეხა ჩვენ ამაზე ვერ შევთანხმდებით საჯარო კუთხით, რომ გაყოფა არ არის და რუსული ეკლესია და ჩვენ და ასე შემდეგ ყველაფერი ერთი, ამაზე ვერ შევთანხმდებით. მე საჯარო პირველად ჩემს აზრზე დავჩები. საჯარო ნაწილი მითხარით თუ შეიძლება ამ ხილების, როგორ უნდა გამოვიდეთ ამ ვითარებიდან, რა გგონიათ? მთავარი გამოსავალი. ჩემთვის როგორც მონაზვნისთვის ამ ყველაფრის ყურება ძალიან მძიმეა იქიდან გამომდინარე რომ ამდენი ადამიანი შიმშილობს ზოგადად ეკლესიის ფუნქცია რა არის რომ ჩვენ უნდა ვიყოთ მალამო ერის ტკივილის და უნდა ვიყოთ მოყვასის მსახურებაში 70,000 ბავშვი შიმშილობს ასია აღრიცხული ამდენი ანუ საზღვრები დაუშვათ რა მდგომარეობაშია ეს ოკუპაცია ანუ არაფერი არ გვადარდებს და სინამდვილეში გითხრათ ეს ყველაფერი ხმაური რის გარშემოა მიზეზი რა არის მათი მოტივი რა არის აი ამ ხმაურის აი რატო ჭამთ ერთმანეთს მართლა ვერ გავიგე ანუ ეს არის გავლენების სფერო გადანაწილება თუ რა ხდება აი იქ უფრო გავაკეთებ მადლობა გასაგებია გავიგე გამოსავალი არის ის რომ ვიზრუნოთ რეალურ ქრისტიანულ სიკეთეებზე და არა თავს მოახდინოთ მრევლს სკანდალები მე გეთანხმებით ამაში რო არ დაგიმალოთ მაგრამ აუცილებლად ჩვენ უნდა მოწოდებას დავუბრუნდეთ ეკლესიის ნაცვლად ეკლესიაში ეს არ არის ჩემი ფუნქცია კარგი მადლობა დედაო ქრისტიანებმა უნდა გავაკეთოთ ეს მადლობა დიდი მადლობა დედასიტო მე ვფიქრობ ჯობია დავასრულოთ ძალიან ძიმე გადაცემაა ჩემთვის სინოდის ხდომას არ მოიწევენ
მამა გიორგი მამალაძეს არ მიცემენ უფლებას, რომ სინოდის შიგნით ამ საკითხებზე ისაუბროს დახურულ ფორმატში და მივადგებით იმ მთავარ დილემას, რაზეც ჩვენ ვკამათობთ აქ გადაცემის დასაწყისიდან დანვე. რომ ხო, ჩვენ აზრს გამოვხსნით. იგივეს ვამბობთ, რომ სხვადასხვანაირად მამალაძე ითხოვს ჟურნალისტებთან შეხვედრას. შეხვდეს რა ვქნათ? შეხვედრას. აქ საინტერესო არა, ასე ვერ შეხვდები, რომ მე მივადგე. არა, მე მივადგე ჩემი აზრით, რომ ესაუბრო ჟურნალისტებს საერო პრობლემებზე, მაგრამ კარები და შევიდა და შემიშვა. არა, გასაგებია შეუშვებენ იმას, ვის შესაძლებელია. მნიშვნელოვანი, ვის შეუშვებენ, იმიტომ რომ ამას ჭირდება მე შემიძლია შევიდე პრობლემა ჩემს ადვოკატი და შეგიძლია შეხვიდე და აი მოვლენები როგორ განვითარდება, ამის პროგნოზირება დღეის მდგომარეობით ჩვენს ეთერში არის ძალიან რთული. შევიდე შენი აზრით. მე მგონი რომ უნდა შეხვიდე და მამალაძესთან უნდა ილაპარაკო ყველა თემაზე, მათ შორის უთხრა შენი პოზიცია თუ ის დღეს ჩვენს ეთერს არ უყურებს წერილთან დაკავშირებით. ეკას ამბავი მაინტერესებს, უნდა შევიდე თუ არა? მე მგონი რომ არა და საერთოდ მე მგონი რომ არ უნდა იყო ამ სიტუაციაში მამალაძეს ადვოკატი და უარი უნდა თქვა ამაზე, იმიტომ რომ თუ რამეს მამალაძის ხო და სწორად თქვენი და ძალიან კარგად მესმის ის მკაფიობა რაც ამ საკითხში შემოიტანა და რატომ შემოიტანა, იმიტომ რომ თუ ხელისუფლება რაიმეს გაკეთებას ანუ თუ ხელისუფლება გამოყენებას აპირებს უფრო სწორად მე ჟურნალისტი რომ უბრალოდ თუ მამალაძე რამეს იტყვის ისეც რაც ძალიან დიდი დარტყმა იქნება ეკლესიისთვის რეპუტაციულად და ეს გამოიწვევს და რა იმ მიმართულებით რომელიც შენ გაინტერესებს არამედ სწორედ რომ უფრო რეპუტაციულად რაც საზოგადოებისთვის შეიძლება იყოს ქიშმიში უკაცრავად აი გასართობი პოპკორნი ამიტომ ის ხელისუფლების ინტერესი იქნება რომ ამ ამბავთან შენ დაგაკავშიროს რა თქმა უნდა ამიტომაც დავიწყე იმით რითიც დავიწყე მე მგონია რომ შენ ამიტომაც გაწყვეტინე იმას საკითხზე რა საკითხზეც გაწყვეტინე მესმის შენ უნდა გააკეთოს მამალაძესთან შეხვედრის მერე არა მე რას უთხარი უკვე ეს ელისო შეხვედრის დროსაც მის მეშვეობითაც რომ მე არ ვიქნები არანაირად თანამონაწილე ამ საკითხში, იმიტომ რომ ეს არ არის არც ლეგალური საკითხი და ჩემთვის პირადად არც მორალური საკითხი არ არის. ჩემთვის ეს განცხადება არ არის მორალური. მე მეუფე პეტრეს არ ვეთანხმები იმაში რომ კაფიოთ იძახის ეს კაცი რომ გინდა თუ არა სინოდის ხტობამ განიხილოს. დღესაც თქვა და მანამდეც უთქვამს რომ გამოქვეყნებას აპირებს ამ წერილის მედიის მეშვეობით და მედიის მეშვეობით გამოქვეყნება არ ნიშნავს სინოდალური განხილვის მოწოდებას, ეს ნიშნავს საჯაროდ ამის თქმას და მე საჯარო პოპკორნი თან ძალიან მძიმე ბრალდებებით, თან მხოლოდ ნარატივით და მოყოლით მიმაჩნია რომ არ უნდა იყოს არ არის სწორი და ამის გამოყენება არც ერთი კეთილშობილური მიზნისთვისაც კი არ არის სწორი, იმიტომ რომ ასეთ გზებს კეთილშობილური მიზნებისკენ არ მივყევართ, ამიტომ მე ამას ცხადია გავიმიჯნები, მე არ შევალ იქ, სადაც ამაზე კიდევ ერთხელ მომიყვებიან სხვების თანდასწრებით მით უმეტეს, იმიტომ რომ მე ეს მოსმენილი მაქვს, მაგრამ მე ერთი რამე უნდა ვთქვა, როდესაც დავჭირდები დეკანოზ მამალაძეს იმისთვის, რომ ტყვეობიდან იქნეს გამოხსნილი, იმისთვის, რომ 1001-ჯერ დავაფიქსირო, რომ დიახ, ის არის არა საპატრიარქოს, არამედ ქართული მართლმადიდებელი ეკლესიის და საქართველოს ხელისუფლების, ანუ სახელმწიფოს ერთობლივი ტყვე, პირდაპირ ვამბობ, ის არის მძევალი და არა პატიმარი, ამას მე რამდენჯერაც უნდა იმდენჯერ ვიტყვი და დავასაბუთებ. რატომ ეკლესიის? იმიტომ რომ როდესაც ადმინისტრაცია გამოდის მხოლოდ ეკლესიის სახელით და არავინ პეტრეს და ფოთის ეპარქიის წინამძღვარის გარდა ამას ხმამაღლა არ ამბობს, ძალიან იშვიათად თუ არ შევხვდებით სადმე ხო, რაღაცა სტატუსებს ეს ნიშნავს იმას, რომ დიახ ადმინისტრაცია გამოხატავს სრულად ეკლესიის ნებას. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ გავიგებდით სხვების აზრსაც, როგორც გვესმის ამომრჩევლის აზრი, როცა მთავრობა არ გამოხატავს ამომრჩევლის აზრს, ისე უნდა ვიცოდეთ კლიროსის აზრი, როდესაც საპატრიარქო არ გამოხატავს მათ აზრს. ჩვენ ეს აზრი არ ვიცით, ჩვენ ვერ ვხედავთ ამ აზრს. ამიტომ მომიტევეთ, მაგრამ მე მგონია, რომ დიახ დეკანოზი მამალაძე არის მძევალი ქართული მართლმადიდებელი ეკლესიის და საქართველოს სახელმწიფოსი. დიახ, საქართველოს სახელმწიფოსი, იმიტომ რომ დღეს სახელმწიფოს სახელით მოქმედებს ბიძინა ივანიშვილი და მისი მთავრობა. ამით მინდა დავასრულო ეს გადაცემა, ამით მინდა ელისოს სახელითაც მაძლევს ამის უფლებას. ეკას სახელითაც, ჩემი აზრის სახელითაც ჩავეხსნათ იმას, რასაც ქვია საჯარო გამოქვეყნებები და პოპკორნით ხელში დაჯდომა ამის შემდეგ, სეირის საყურებლად. და ყველაფერს მათ შორის თავისუფლებას აქვს თავისი ფასი. მეც შემეძლო განმესყიდა ჩემი თავისუფლება უფრო დიდ ფასად, ვიდრე დეკანოზი მამალაძის გამოსვლა კლინიკიდან ან ასე შემდეგ.
მეც ყოველდღე შეიძლება იქ ვიყო უფრო სწორედ უფრო მძიმე ადგილას, სადაც დღეს დეკანოზი მამალაძეა სამარტო საკანში, მაგრამ თავისუფლების გამოსყიდვას ყველა ფასად არ ვაპირებ. ამას არავის არ მოუწოდებ, არ მორალისტობ, უბრალოდ ჩემ პოზიციას ვაფიქსირებ, რომ თავისუფლებასაც არ შეიძლება ყველაფრის ფასი მივცეთ. მეც თუ შეიძლება მოკლედ ვიტყვი, ჩვენ ვართ შეთანხმებული ქრონიკა პლუსის ჟურნალისტთა გუნდი, რომ ამ თემის ამ ნაწილში ჩვენ ვიქნებით აბსოლუტურად ტაბუდადებულები და ამ თემებზე არ ვილაპარაკებთ და საჯარო განხილვისთვება არ იქნება. სხვა შემთხვევაში, როცა ჭირდებოდა დეკანოს მამალაძეს აქვს ამის მაგალითები, რომ ავანგარდში ვიყავით ამ ბრძოლის ლამის აქციების ორგანიზატორეთაც გამომაცხადა საპატრიარქოსთანაც მიმდინარეობდა. ყოველთვის ვიქნები იქ, სადაც მისი სიმართლის დამტკიცებისთვის ბრძოლა იქნება. ნებისმიერი ფორმატით, ნებისმიერ აქციაზე, ნებისმიერ საჯარო თუ სხვა ტიპის დახმარებით. მე მგონი ამაზე შევთანხმდით და ეს არის ზუსტად ის ადგილი, სადაც ყოველთვის მოგიწოდებთ, რომ იყოთ ჩვენთან ერთად და მოიპოვოთ ჩვენთან ერთად თავისუფლება. მაგრამ დღეს ასევე ისიც გითხარით, რომ თავისუფლებას, როცა თავისი ფასი აქვს, ეს ფასი არ შეიძლება დამანგრეველი აღმოჩნდეს. ჯობს დაველოდოთ ნამდვილ თავისუფლებას. კანონით მოტანილს და ადამიანების ძალისხმევით, მართალი ადამიანების ძალისხმევით. წარმატებას გისურვებთ და მუდმივად იბრძოლეთ თავისუფლებისთვის. დიდი მადლობა, მე ხვალ აბდექებში დობებით, კარგად გრძანდებოდეთ.